30 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო არხაზარაძე. მე კავარ ამირეჯიბი, ეს იმედის დღეა და 2 მაისს ჩვენ ეს თემები მოგიმზადეთ, ასე რომ ნახოთ მოდით ანონს. შეიძლება თუ არა ბავშვის ცუდი ქცევის მიზეზი იყოს სტრესი. რა არის ემოციური დაძაბულობა და როგორ ამოვიცნოთ ფარული სტრესი ბავშვებში? ნინო მარგველაშვილი თიკაწერეთლის რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. რისი ნიშანი შეიძლება იყოს თავის ტკივილი ბავშვებში? როდის მივმართოთ პედიატრს და შესაძლებელია თუ არა მედიკამენტოზური მკურნალობა? ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები. იმედის დღეში ასევე ნახავთ. არასწორი კვება დედამიწაზე გაცილებით მეტ სიკვდილს უკავშირდება, ვიდრე სხვა რისკ ფაქტორებით, თუნდაც თამბაქოს მოწევა, ნარკოტიკის გამოყენება. ახალი გლობალური კვლევის შედეგები ჩვენს ეთერში. ბაუჰაუსელი ქალები გამოფენას, რომელიც ეძღვნება ბაუჰაუსის მოძრაობის დაფუძნების 100 წლის იუბილეს, ამჯერად ლიტერატურის მუზეუმი მას პინძლობს და ელოდეთ თემას ოდნავ მოგვიანებით ჩვენს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. არასწორი კვება დედამიწაზე გაცილებით მეტ სიკვდილს უკავშირდება, ვიდრე სხვა რისკ ფაქტორებით, თუნდაც თამბაქოს მოწევა, ნარკოტიკის გამოყენება. ჩატარდა კვლევა, მასში მონაწილეობდა 195 ქვეყანა, კვლევა კი 27 წელი გრძელდებოდა. კვლევის ფარგლებში მოხდა ადამიანის ჯანმრთელობაზე საკვების გავლენის სისტემური ანალიზი, რომლის მსგავსიც აქამდე ჯერ არ ჩატარებულა. შედეგები ბრიტანულ სამედიცინო ჟურნალ ლანცეტში გამოქვეყნდა სათაურით. არასწორი კვება უფრო მეტ ადამიანს კლავს მსოფლიოში, ვიდრე თამბაქო. თემაზე ნუცა მამულაშვილმა იმუშავა, საინტერესოა რა შედეგებია, ნუცა მოგესალმები. მოგესალმები ნანიკო, ის რომ კვება ჩვენი ცხოვრების უმნიშვნელოვანესი ნაწილია, უკვე ყველამ კარგად ვიცით და რა საფრთხეს უქმნის ჩვენს ჯანმრთელობას არაჯანსაღი პროდუქტი, ამაზე სხვადასხვა სახის რჩევები მუდმივად გვესმის, თუმცა 130-ზე მეტი მეცნიერისგან შემდგარმა საერთაშორისო ჯგუფმა 27 წლიანი დაკვირვების შედეგად პირველად გამოაქვეყნა ავადობის გლობალური კვლევის შედეგები, რისთვისაც მათ კვების რისკები 195 ქვეყანაში შეისწავლეს, როგორც აღნიშნეთ. როგორც აღმოჩნდა, მსოფლიოში წამყვან რისკ ფაქტორებს შორის კვების რაციონში ბოსტნეულის, ხილის, მთლიანი მარცვლეულისა და ხილეულის ნაკლებობაა, რაც ორგანიზმისთვის აუცილებელი ვიტამინების წყაროა. მასშტაბური დაკვირვების შედეგად აღმოჩნდა, რომ უსარგებლო პროდუქტის ხშირი მიღება გაცილებით მეტ სიკვდილს უკავშირდება, ვიდრე სხვა რისკ ფაქტორებით, თუნდაც რომ ავიღოთ თამბაქოს მოხმარება. ჟურნალ ლანცეტში რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული მონაცემებით 2017 წლის განმავლობაში 11 მილიონი ადამიანის სიკვდილის მიზეზი არაჯანსაღი კვება გახდა. აქედან თითქმის 10 მილიონი გულსისხლძარღვთა დაავადებებმა გამოიწვია, 913,000 სხვადასხვა ტიპის ავთვისებიანმა სიმსივნეებმა და 329,000 მეორე ტიპის დიაბეტმა. რომ არ დაგვაბნიოს ამდენმა რიცხვმა, კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ თითოეული ეს დაავადება ერთმანეთთან ჯაჭვურად არის დაკავშირებული. ექიმების თქმით, არაჯანსაღი საკვები იწვევს სიმსუქნეს, სიმსუქნე გულსისხლძარღვთა დაავადებებს და ამავდროულად შაქრიან დიაბეტსაც. დღესდღეობით კი ჭარბწონიანობას მსოფლიოში ყოველი მერვე ადამიანი უჩივის და ეს პრობლემა როგორც დასრულებში, ისე ბავშვთა ასაკშიც ჩვენს ქვეყანაშიც საკმაოდ აქტუალური და პრობლემურია. არასწორმა კვებამ ასევე შესაძლოა ღვიძლის დაავადებები და ანემია გამოიწვიოს. მეცნიერების ამ დაკვირვების შედეგად განსაკუთრებით ამახვილებენ ყურადღებას რამდენიმე პროდუქტზე და მოგვიწოდებენ, რომ განსაკუთრებით სახიფათოა ეს პროდუქტები ჩვენი ორგანიზმისთვის. გვიკრძალავენ დიდი რაოდენობით შაქრის და მარილის მოხმარებას. ასევე ამ პროდუქტთა ჩამონათვალშია ტრანსცხიმები, გადამუშავებული ხორცი და სწრაფი კვების ობიექტებში დამზადებული საკვები, როგორიც არის ჰამბურგერები, მრავალჯერად ზეთში შემწვარი კარტოფილი ფრი, ჩიფსები და ასე შემდეგ. კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ მსოფლიოში გადამუშავებული ხორცის, ანუ ძეხვეულისა და სოსისების მოხმარება დასაშვებ რაოდენობაზე 90% უფრო მეტია. უმრავლესობა კი სასურველზე 10-ჯერ მეტ ტკბილ სასმელს სვამს. აქედან გამომდინარე, ბევრმა ჩვენგანმა შესაძლოა არც იცოდეს, რომ 1 კილო გაზიანი სასმელი 37 გრამს, ანუ 9 ჩაის კოვს შაქარს შეიცავს. გამოდის, რომ თუ 1 კილო გაზიან სასმელს ვსვამთ, შაქრის დღიური ნორმას, რომელიც დღეში მხოლოდ 6 ჩაის კოვზეა, უკვე ბევრად ვაჭარბებთ. და თუ გავითვალისწინებთ, რომ ამას ემატება სხვა ტკბილეულის, შოკოლადისა თუ ნამცხრობის მიღება, ჩვენი ჯანმრთელობისთვის სერიოზული ზიანი მოგვაქვს. ასევე ჩემთვის გასაკვირი აღმოჩნდა, როდესაც ამოვიკითხე, რომ ერთი ჯოხიანი კანფეტი, რასაც ბავშვების უმრავლესობა თითქმის ყოველდღიურად მიირთმევს, 12 გრამს, ანუ 3 ჩაის კოვს შაქარს შეიცავს. ეს კი მაშინ, როდესაც ბავშვების კვების რაციონში ხელოვნური დამატკბობლები საერთოდ არ უნდა შედიოდეს. რაც შეეხება ტრანსცხიმებს, მაგალითად, მარგარინი, რომელიც ძირითადად ქუჩაში დამზადებულ საკვებში, ფუნთუშეულში, ხაჭაპურში, ნამცხრებსა თუ ღვეძელებში გვხვდება, ჩვენს სისხლში ზრდის ეგრეთ წოდებულ
მიღებული ცუდი ქოლესტერინის რაოდენობას და აქვეითებს კარგი ქოლესტერინის წარმოქმნას. ორგანიზმში ქოლესტერინის მაღალი დონე კი ძალიან ბევრი მძიმე დაავადების გამომწვევია. შაქრის გარდა ჯანმრთელობისთვის არასასურველია, რა თქმა უნდა, ჭარბად მარილის მოხმარებაც, რაც აზიანებს ჩვენს თირკმელებს, შესაძლოა გამოიწვიოს ჰიპერტენზია და პრობლემებს უქმნის ღვიძლსაც. უნდა გვახსოვდეს, რომ სუფრის მარილის დღიური ნორმა დღეში მხოლოდ და მხოლოდ 1 ჩაის კოვზია. ავადობის გლობალურ კვლევაში გარდა რისკ ფაქტორებისა, რა თქმა უნდა, მოცემულია სპეციალისტების რეკომენდაციები საკვების დღიურ ნორმებთან დაკავშირებით და მინდა გაჩვენოთ ახლა ეს ცხრილი თუ მთელი დღის განმავლობაში რა პროდუქტი, რა რაოდენობით უნდა მივირთვათ და როგორი სახით უნდა იყოს ჩვენს რაციონში. გთხოვთ რომ გავუშვათ ეს ცხრილი, მეც რომ მოვახერხო წაკითხვა. ხილი ეს არის 250 გრამი. ყოველდღიურად უნდა მივიღოთ 250 გრამი ხილი. ბოსტნეული 360 გრამი. პარკოსანი, რომელშიც შედის ბარდა, სოიო, ლობიო 60-70 გრამი. მთლიანი მარცვლეული, ხორბალი, წიწიბურა, ქერი, ჭვავი, შვრია, სიმინდი, ბრინჯი 100-150 გრამი. თხილეული და თესრეული 16-დან 25 გრამამდე. რძე იგულისხმება ძროხის რძე და არამცენარეული 350-დან 500 გრამამდე. წითელი ხორცი რაშიც არ შედის თევზი, ძროხის, ღორის და ცხრის 18-დან 27 გრამამდე და მაწონი, ხაჭო და ყვალი რძის ნაწარმი, რომელიც კალციუმს შეიცავს, ამ შემთხვევაში იგულისხმება კალციუმის რაოდენობა დღიურად აუცილებელია 1.25 გრამი, ხოლო რაც შეეხება ზღვის პროდუქტებს, რომლებშიც ამ შემთხვევაში თევზით შედის, ანუ ომეგა-3-ის მიღება ჩვენი ორგანიზმისთვის აუცილებელია 250 მილიგრამი ყოველდღიურად. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ დაგვაბრიოს ამდენმა გრამებმა და ციფრებმა რთულია ხშირად რომ ასე განვსაზღვროთ, ამიტომ მაყურებლის უფრო თვალსაჩინო რომ იყოს, კიდევ ერთხელ მინდა გაჩვენოთ, აი მაგალითად ერთი ცალი ბანანი ამ შემთხვევაში გამოდის რომ არის როგორც ამბობენ არის 100 გრამი. ნუ რა თქმა უნდა გააჩნია ზომას. ვაშლი ერთი ცალი საშუალო ზომის გახლავთ 150 გრამი. ანუ თუ ჩვენ ერთი დღის განმავლობაში მივირთმევთ ერთ ვაშლსა და ერთ ბანანს, გამოდის რომ ხილის დღიური რაციონი უკვე შევავსეთ. მაგალითად სტაფილო, რომელიც საშუალო ზომის დაახლოებით არის 60-80 გრამი, თუ დავამატებთ მაგალითად ბულგარულს, რომელიც 50 გრამია და ასევე თუნდაც ბროკოლს, რომელიც 5 ცალი, ასე ვთქვათ, ბროკოლის არის უკვე 100 გრამი, გამოდის რომ ჩვენ 400 გრამი, ანუ საჭირო ნორმა უკვე შევავსეთ. ანუ მხოლოდ სტაფილოს მიღება არ არის საკმარისი. და სწორედ აი ამის დასტურად ასევე ხშირად ექიმები ესე მარტივად აღსაქმელი რომ იყოს პაციენტებისთვის, ეუბნებიან ხოლმე რომ ფერადი ხილბოსტნეული მიირთვით და ამისთვის ეს სქემაც, ფოტოსურათიც არსებობს, შეჭამეთ სისარტყელა. ანუ ჩვენთვის უფრო მარტივი რომ იყოს, შეგვიძლია თითოეული პროდუქტი ავარჩიოთ თითო ფერიდან. მაგალითად, მთელი დღის განმავლობაში მივირთვათ წითელი ფერიდან პომიდორი, მივირთვათ ასევე ფორთოხალი, ვაშლი, მწვანე ფერიდან კიტრი, ასევე სალათის ფურცლები, რაც ძალიან სასარგებლოა, იასამნის ფერი, ასევე ყურძენი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი კვების რაციონი იმისთვის რომ იყოს დაბალანსებული, უნდა იყოს მრავალფეროვანი. დანარჩენს უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. მხოლოდ ლამაზი კი არა, ანუ აუცილებელია, ესე იგი, ჩვენს კვებაში რომ მიხელმძღვანელოთ ამ პრინციპით, ხო? რაც მეტი ფერი, მით უფრო დაბალანსებულია ჩვენი კვება. შემოგვერთა სტუმარიც ამასობაში, მივესალმებით მას თამარ ზერეკიძე, ენდოკრინოლოგი, რომელიც გვერდება ამ თემაზე სასაუბროთ. ერთის მხრივ თითქოს ის ყველაფერი, რაზეც უნდა მისაუბროთ, თითქოს ვიცით, ხომ ასეა და თითქოს მარტივიც არის რაღაც მომენტში, მაგრამ მაინც რთულია, რომ ყოველდღიურად ეს კალკულაცია ჩაატარო ყველაფრის და ითვალო რა ფერი მიირთვი, რამდენი მიირთვი, ან ჯოხიანი კამფეტი არ მისცე ბავშვს და ასე შემდეგ. როგორ უნდა მოვახერხოთ ის, რომ ასე ვთქვათ, არ გქონდეს შიშის საფუძველი, იმიტომ რომ კვლევა, რომელზეც ჩვენ ზემოთ ვისაუბრეთ, საკმაოდ ესეთი იყო. მაინც შემაშფოთებელი, როცა გესმის, რომ თამბაქოზე უფრო მეტ თქვა შემაშფოთებელია ნამდვილად და საკმაოდ დიდი ხანია ჩვენ ექიმებმა ამის შესახებ ვიცით და სულ მაგას ვაფრთხილებთ პაციენტს ჩვენთან მოსულს ვისაც აქვს ჯერჯერობით მხოლოდ ჭარბი წონა და სიმსუქნე, რომ ამ პრობლემას თუ არ მოაგვარებ დღის წინ ძალიან ახლო პერიოდში დღის წესრიგში დადგება ისეთი სერიოზული დაავადებები, როგორც არის გულსისდაქვთა პრობლემები, ანუ ეს თანხლები დაავადება სიმსუქნესთან. ეს აუცილებლად სიმსუქნე იწვევს, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი ორგანო, რომელზეც სიმსუქნეს ჭარბცხიმოვან ქსოვილს უარყოფითი ზეგავლენა არ ქონდეს. და შესაბამისად, გარდა ვიზუალური მხარის აუცილებლად პაციენტს ვეუბნებით, რომ ამ ეტაპზე შეიძლება არ გვაქვს ეს დარღვევები, არ გვაქვს ეს პრობლემა, მაგრამ აუცილებლად გაჩნდება თუ ამ წონას არ მოვაწესრიგებთ და საკმაოდ დიდ პროცენტში ჩნდება ხოლმე, როგორც თქვენ ახსენეთ, ყოველ მერვე ადამიანს აქვს ჭარბი წონა. ჩვენთანაც საქართველოშიც ასეა. საქართველოშიც
არის, თუმცა საქართველოს აი იმ ტოპ ქვეყნებში არ არის, როგორც მაგალითად შეერთებული შტატები იგულისხმობს. კი, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა არის, თუმცა ჩვენთანაც საკმაოდ გაიზარდა ჭარბი წონის და სიმსუქნის შემთხვევები და საყურადღებო არის, ამიტომ ნებისმიერ ადამიანს უნდა ახსოვდეს, ვისაც ზედმეტი წონა აქვს, რომ ეს მისახედი არის და ეს არის ზედმეტი წონა, აი რა ითვლება ზედმეტი. იცით, არის სპეციალური ფორმულა, რომელსაც სხეულის მასის ინდექსს უწოდებთ და იმითი ვითვლით ხოლმე, თუმცა ესეც ინდივიდუალური არის, იმიტომ რომ შეიძლება ჩანს უკვე ადამიანს, როდესაც აქვს ზედმეტი წონა, ხო? თუმცა ყოველთვის აი იდეალური წონაც არ ასოცირდება, რომ იდეალური არის კუნთვის და მაგალითად ცხიმის თანაფარდობა. თუმცა აი ვიზუალური მხარე ალბათ გადამწყვეტი არის, ახლა რა თქმა უნდა, ყველას ეთყობა. მაყურებელს ვეთყვი, იმიტომ რომ გუშინაც ჩვენ ვთხარით, თუ თქვენ გინდა თქვენი მასის ინდექსის ნახვა, შეგიძლიათ Google-ის საძიებო სისტემაში უბრალოდ ეს ორი სიტყვა ჩაწეროთ და შემდეგ იქ თქვენ ყველაფერს ნახავთ. თუმცა სამართლობის გარანტია, ასე რომ რა თქმა უნდა და თუმცა შეიძლება და ამ შემთხვევაშიც ოდნავ კიდევ რომ დავამატოთ სხეულის მასის ინდექსს, შეიძლება ეს ზუსტი მაჩვენებელი არ არის, იმიტომ რომ კუნთი ყოველთვის უფრო მეტი წონით ვიდრე ცხიმი და შეიძლება ადამიანს აჩვენოს რომ ზედაზღვარზე არის ნორმალური წონის, იმან დაიწყოს რაღაცა ღონისძიებები რომ დაიკლოს და ამ დროს უკვე კუნთს ეხებოდეს და ხო, რა თქმა უნდა, საშუალოს მაინც ნახავთ და ეს აუცილებელიც არის. ახლა მე პირადად არ მაქვს მიდრეკილება, მაგრამ მაინც შევშინდი ახლა ერთი რაც ვიცი და კატეგორიულად იგრძალება, ეს არის ხელოვნური დატკბობა. ანუ ჩაი, ყავა, სასმელები, რასი ჩვენ შაქარს ყვეთ, ის პირობითად მე ავგზალე. ასევე ჩემ შვილსაც არ ვაძლევ ხელოვნური დატკბობის საშუალებას. როგორ უნდა გავაკონტროლო მაგალითად გაზიანი სასმელი 1 კილა, როდესაც 9 ჩაის კოვს შეიცავს, ან ერთი ჯოხიანი კამფეტი, რომელსაც სახლში შესაძლებელია მე ჩემ შვილს არ ვაჭმევ, არ ყიდულობ, თუმცა ქუჩაში რა შვება, სკოლაში, გარეთ არ ვიცით. არის რაიმე ეს უნიკალური ფორმულა, რომ ჩვენ მეტნაკლებად რაციონი ჩვენთვისაც ვაკონტროლოთ და ჩვენი შვილებისთვისაც. აი სამწუხაროდ უნიკალური ფორმულა რო იყოს, ალბათ არ იქნებოდა სიმსუქნე და ჭარბი წონა ეპიდემია მსოფლიოში და პრობლემა არ არსებობს და მით უმეტეს აი ამ გემრიელი საჭმელის, ტკბილეულის, სასუსნაოების ფონზე კიდევ უფრო იზრდება. თვალი ყველაზე ხარბი არის და ბუნება არის ყველგან. შესაბამისად, ძალიან ძნელი არის თვითონ ზრდასრულისთვისაც ბევრ რაღაცაზე უარის თქმა და მით უმეტეს ბავშვისთვისაც. ალბათ ბავშვთა ასაკიდან, ანუ ბავშვობიდანვე მივაჩვიოთ, ანუ ეს გემო აი ზუსტად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ბავშვს ჩვენვე უნდა მივცეთ მაგალითი და არა ისე რომ ჩვენ რაღაც მივირთვათ სახში სხვა კონდეს და მას აუკრძალოთ და ჩვენ ეს არ გეჭმევა. პირველ რიგში ჩვენ უნდა მივცეთ მაგალითი და ეს უნდა საბავშვო ასაკიდან განათლება უნდა მივცეთ, უნდა სკოლიდან და პატიდან შეიძლება მოიტანოს ამ ყველაფერმა ხო? აუცილებლად და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გამოსავალი იქნება სკოლებშიც რომ ისწავლებოდეს და გაკვეთილი რომ იყოს ესეთი, იმიტომ რომ მართლა რეალურად არიციან ბავშვებმა და საბავშვო ასაკში უკვე იყალიბებენ არაჯანსაღი ცხოვრების წესს, არაჯანსაღ კვებას და შემდგომში უკვე უფრო ძნელი არის. ბავშვობაში ჩვენ უმზადებთ მათ საკვებს, თქვა და ვიღაცა უმზადებს, ამას მიირთმევენ. მე უკვე როდესაც უნივერსიტეტის პერიოდია დროის სიმცირის გამო კიდევ უფრო მყარდება ეს ჩავა და საბოლოო ჯამში ბავშვობაში დაგაბრუნებთ, იქ სტაფილოს ჩვენ აუცილებლად მოვიხმართ, როდესაც ბავშვი პატარა უკეთებთ მას წვნიანს, ასევე ვაშლს ვაჭმევთ, ბანანს. უკვე ეს სამი პროდუქტი, ვაშლი, ბანანი და სტაფილო, ეს უკვე აჭარბებს დღიურ ნორმას. აქაც როგორ უნდა მოვიგზეთ, როგორ არ დავარღვევთ ეს ბალანსი, შაქარს გულისხმობ ეხლა მხოლოდ. არა ჭარბებს არანაირად, იქ უბრალოდ იყო ზოგადი რეკომენდაცია, რომ ესე უნდა იყოს ის ყოველდღიურად, რა თქმა უნდა, ძალიან სწორი შეკითხვა დამიჯდა, ამდენი ფიქრი, ამდენი ციფრები ძალიან დამაბნეველია ყველა ადამიანისთვის. ამიტომ პირიქით მაქსიმალურად უნდა გავიმარტივოთ მიდგომა საკვებისადმი. იმდენი არის კიდევ საფიქრელი ამ საკვების მიღმა, რომ ამაზე უფრო ნაკლები ყურადღება რჩება და მე საბოლოო ჯამში ძალიან მარტივად ბეზრდება ადამიანს და საერთოდ ხელს ჩაიქნევს ხოლმე და საერთოდ არაფერს აღარ აკეთებს, რაც კარგი არის. ამიტომ ჯობია რომ აი ამაზე ზედმეტი ფიქრის გარშე ახსოვდეს, რომ მრავალფეროვანი საკვები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და აი ეს ზომიერება და რა თქმა უნდა, ყოველდღე ვთქვათ ტკბილი, საუზმე, სადილი და ვახშამი. ხო, და ყოველდღე ვაშლიც მაგალითად, ხო, ხა ვიღაც ადამიანი არის, ვისაც მაგალითად უყვარს ვაშლი და ხო, და ვაშლის გარდა სხვა არც ერთი ხილი არ უყვარს. სულ არაფრის მიღებას, რა თქმა უნდა, ეს კარგი არის. ჯობია გადავამატო ვაშლის შამა ვიდრე საერთოდ. ხო, ვიდრე საერთოდ არ მიირთვათ, მაგრამ აი ვაშლის გარდა სხვა სეზონური ხილიც გვაქვს, რომელიც შეიძლება ჩავანაცვლოთ და ის ხილი მივირთვათ. აი ამ ძალიან მარტივი არის, რაც სეზონურია და რაც შემოდის და რაც გვაძლევს ის და აი ძალიან მარტივი არის, აი ინტერნეტშიც ქიმიამიშლის გარეშე შეიძლება ჩაიწეროს, თქვა ულუფების ზომა. აი მაგალითად, როდესაც პაციენტს ვხსნით ხოლმე, რომ აი ხილი რამდენი და ერთი ვაშლი შეიძლება აღიქვან ერთი ვაშლი ძალიან რა თქმა უნდა და შეიძლება ძალიან პატარა, ხო გააჩნია ვის როგორ უყვარს. და ვეუბნებით, რომ აი თვითონ შენი მუშტის ხელა აი ეს ერთი ულუფა ხილად ითვლება. ბავშვიც მუშტის ხელა ვაშლით უნდა გამოვყო.
კი, იმიტომ რომ ბავშვის კუჭი ხო უფრო პატარა არის, შესაბამისად უფრო ნაკლები ჭირდება. ჩვენს და ძალიან მარტივი არის, მარწყვი მაგალითად ხო არ ვიტყვით, აი 3 მარწყვი და მე მიდიდა იფიქრე რამხელა მარწყვი 3 როგორი ხო? ამიტომ რაღაც რო იმაშვებით ხოლმე დაახლოებით 100-150 გრამი გამოდის ერთ მიღებაზე, ხო? ხო, აი ესე უფრო მარტივად ყველაფერს იმაშვებით. ხო, ვარეგულირებთ და ადამიანისთვისაც უფრო უმიბოსტნეულის მიღება ყოველდღურად ხშირად ხვდებით ხოლმე აი სხვადასხვა ექიმების რჩევებს, როდესაც ვეცნობით, რომ უმიბოსტნეული რაციაში აუცილებლად უნდა იყოს. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყოველდღიურად ჩავთვალოთ ჩვენს გვების რაციაში? ზოგადად დაუმუშავებელი ხილი და ბოსტნეული მდიდარი არის მიკროელემენტებით და ვიტამინებით და ის სრულფასოვნად მაქსიმალურად შეიწოვება ჩვენი კუჭნაწლავიდან. თუმცა მარტო უმსაც არ აქვს მნიშვნელობა. თუ მას კუჭი დახვდება სხვა საჭმელი, ამ შემთხვევაშიც იწევს, თქვათ, კლებულობს იმის შეწოვის რაოდენობა. ამიტომ ყოველთვის ჯობია რომ ისეთი პროდუქტები, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით დიდ წყაროს შეიცავს ამ ვიტამინების და მინერალების, ცალკეულ უფად იყოს მიღებული. ანუ მაგალითად კომპოსტო შეგვიძლია ვჭამოთ ისე უმად მარტო მხოლოდ რომ შეიცვალოს. აი ამ იმას რა ქვია, პროდუქტებს ხო მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ბევრ ვთქვათ მინერალს უმი სახით ადამიანი უფრო კარგად შეიცავს, ვიდრე ვთქვათ თერმულად დამუშავებულის. მაგრამ არის საბოლოოს გარკვეული პროდუქტები, რომელიც თერმულად დამუშავების შემდეგ უფრო სასარგებლო არის ორგანიზმისთვის, ხო? მაგალითად ავიტამინს დიახ, ხშირად მსმენია დიახ, რომ ხილი და ბოსტნეული უნდა სადილამდე მიიღო, ვიდრე სადილის შემდეგ, იმიტომ რომ სადილის შემდეგ ლპობა ხდება და არ ხდება იმ მიკროელემენტების შეწოვა, რომელიც აქვს. აი ზუსტად ამიტომ აი ამისთვის გითხარით, რომ როდესაც კუჭი სავსე არის, ხო, ის ვიტამინები, რომელიც დაახლოებით 20 წუთის მანძილზე უნდა შეიწოვოს, ვერ ხდება მისი სრულფასოვანი შეწოვა და ამიტომ ყოველთვის ჯობია, რომ ცალკე დამოუკიდებელ ულუფად დაახლოებით 2 საათით ადრე და როდესაც ეს ყველაფერი დაცული არის, დილით საუზმობთ, მე წახემსებას ხილით ან ბოსტნეულით, მე რაღაც მსუბუქი სადილი არის, მე ისევ წახემსება ხილით და ბოსტნეულით და ბოლოს მსუბუქი ვახშამი, ხო? საბოლოო ჯამში ბალანსირდება ეს კვება და არც ბევრი გამოგვდის არაფერი და ის წახემსების აუცილებლობაც არ არის. კუჭიცავსეა რაც თავარი. ხო, და ან მცირე ულუფებით არ არის იმის მოთხოვნილება, რომ კიდე რაღაცა, როდესაც ადამიანს შივდებ, რა თქმა უნდა, ჩვეულის ჩამოყალიბება. ყველაფერი მიჩვევაზეა, იმიტომ რომ ხვდები, რომ რაღაცა 2-3 კვირაში, როცა გადადიხარ თქვათ რაღაცა ყოფის ახალ რეჟიმზე, მე ხვდები, რომ ეს ჩვეულებრივი ხდება პრინციპში. თუმცა რა არის თქვენ მაგალითად მოთხოვნაც იცვლება და უფრო მალე ვთქვათ ხდები დანაყრებული და ყველაფერი მიჩვევაზეა. უბრალოდ ერთ ნიუანსს დავამატებ, რომელიც თქვენ არ გაქვთ ისეთი წონის პრობლემა, რომ რაღაცა განსაკუთრებული ზომები და როდესაც აქვს ადამიანს სერიოზულად სიმსუქნე პირველი, მეორე, მესამე ხარისხით, ხო, მასთან სულ სხვანაირად ხდება, ორგანიზმი იმახსოვრებს ამ ზედმეტ წონას და მაქსიმალურად ეწინააღმდეგება. ამიტომ თქვენ თუ 2-3 კვირაში გიყალიბდებათ ეს ჯამთელი კვება, ცხოვრების სტილის ჩვევები, ხო, იქ სამწუხაროდ ესე არ ხდება. იქ თავი შეიძლება რაღაც გარკვეული პერიოდი ჩამოყალიბდეს, მაგრამ მერე ორგანიზმი მაქსიმალურად ცდილობს, რომ დაიბრუნოს ის წონა. ამიტომ მეტი мотиваცია არის საჭირო, თქვათ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა თვითონ პაციენტ საკმაოდ რთული არის, თუმცა მიღწევადი არის აუცილებლად. სამწუხაროდ ცუდი სტატისტიკა არის 250 ადამიანი და საბოლოო ჯამში მიზანს აღწევს 3-4 ადამიანი. ანუ იმდენად ცუდი სტატისტიკა არის ამ თვალსაზრისით. უნდა კონდეს ალბათ პირველ რიგში ეს მიზანი. ჩვენ კვლევაზე, რომელზეც ვისაუბრეთ ზემოთ, თუმცა გაგვეცნო ეს კვლევა ერთ-ერთი მე მგონი ყველაზე მასშტაბური, რაც ჩატარებულა ამ კუთხით, იმიტომ 195 ქვეყანა მონაწილეობდა, იქ არ იყო რა თქმა უნდა ნახსენები საქართველო, მაგრამ ბუნებრივია, რომ ყველა ქვეყანას აქვს თავისი მახასიათებლები, თავისი ვთქვათ ტრადიციებიდან გამომდინარე, ჩვენც მათ შორის თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რა ტენდენციებია საქართველოში კვების თვალსაზრისით? აი ყველაზე ესე ტიპიური შეცდომები ან ყველაზე ტიპიური კომბინაცია, ასე ვთქვათ, რომელიც დამღუპველია იდეაში ჩვენი ჯანმრთელობისთვის, მაგრამ ალბათ იმ 195 ქვეყანაში, იმიტომ არ არის საქართველოს შესული, რომ ჩვენ სტატისტიკური სისტემა კარგად არ გვაქვს აწყობილი და ეს მთლიანად სტატისტიკაზე იყო დამყარებული, ანუ რამდენი ადამიანი, ვთქვათ, არასწორად იკვებებოდა და შემდგომში რამდენს განუვითარდა. მაგრამ არ ამგონია, რომ განსხვავებული სიტუაცია იყოს საქართველოს თვალსაზრისით, საქართველოს მხრივ, ვინაიდან ძალიან იმატა ამ ჭარბი წონის სიმსუქნის და მისგან გამომდინარე აი ამ სერიოზული დაავადებების რაოდენობა. და იმატა არა მხოლოდ დასრულ ასაკში, არამედ საბავშვო ასაკიდან უკვე მატულობს და ალბათ ტიპიური, რასაც ვიტყოდი, რომ შეცდომა არის, ეს არის აი ამ დროის სიმცირის გამო ამ არასწორ სწრაფი კვების პროდუქტების
საკმაოდ ხშირი და ესეთი სიმსუქნე ეს თანხwebdriverშია, ხო? თანხwebdriverში უმეტეს შემთხვევაში არის, ხო? შეიძლება იყოს ადამიანი, ვისაც ძალიან საერთოდ არ ქონდეს წონის პრობლემა, არასწორად იკვებებოდეს და არ იმატებდეს წონაში. მაგრამ ეს არ არის ამოსავალი წერტილი ასეთი ადამიანი ესეთი არის გამონაკლისი შემთხვევები და ესეც არ ნიშნავს, რომ ის ადამიანი ჯანმრთელი არის. ორგანიზმს აქვს გარკვეული რეზერვი და მაქსიმალურად, როდესაც ამოწურავს, ხო, ის მარტო სიმსუქნეს ხო არ იწვევს, მარტო შაქრიან დიაბეტს ხო არ იწვევს, იგივე კუდნაწლავის დაავადებებს, ონკოლოგიურ პრობლემებს. ამიტომ არ ვიცით საბოლოო ჯამში შეიძლება წონის მხრივ არ აისახებოდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში მართლაც არ ვიცით რა შეიძლება რომ გამოიწვიოს. საუბრობთ ახლა და რა მდგომარეობა დიაბეტის კუთხით, რომ ვიცით, მე მგონი რომ გაახალგაზრდავებულია ეს დაავადება და ბავშვთა ასაკში უკვე ძალიან ხშირია ხო საქართველოში. დიაბეტის კუთხით, როდესაც საქმე ეხება შაქრიანი დიაბეტ ტიპ 2-ს, მისი წამყვანი მიზეზი არის სიმსუქნე და სიმსუქნის ზრდა შესაბამისად პირდაპირ პროპორციულია დიაბეტის რაოდენობის ზრდასთან. დღეს თუ ყოველი მე-11 ადამიანი შაქრიანი დიაბეტით არის დაავადებული, ზუსტად აი ამ სიმსუქნის ზრდის გამო ყოველი მე-10 იქნება სავარაუდოდ 2035 წლისთვის, როგორც ეს სტატისტიკოსები გვეუბნებიან. და იგივე იმიტომ, რომ საბავშვო ასაკში გაიზარდა ჭარბი წონის და სიმსუქნის შემთხვევები, შაქრიანი დიაბეტიც გაახალგაზრდავებული არის. ადრე მაგალითად თუ ემართებოდათ 60-70 წლის ზევით ადამიანებს, დღეს უკვე ძალიან ხშირი არის 45-50 წლის. საბავშვო შემთხვევები, მე პირადად არ ვარ ბავშვთა ენდოკრინოლოგი, თუმცა, როდესაც ტიპ 2-ს ეხება, ჩვენთან ისეთი საგანგაშო მაჩვენებელი არ არის, როგორიც ამერიკაში მაგალითად, სადაც უფრო მეტი არის სიმსუქნე წარმოჩენილი. თუმცა, აქაც არის შემთხვევები, ტიპ 2 შაქრიანი დიაბეტი საბავშვო ასაკში წლების წინ საერთოდ არ იყო. მაგალითად, ზუსტად იმიტომ, რომ სიმსუქნე ბავშვთა ასაკში არ იყო გამოხატული. ამიტომ პირდაპირ პროპორციულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ადამიანი, ვისაც აქვს სიმსუქნე და ხანგრძლივი დროის მანძილზე, ის რისკ ჯგუფში, სერიოზულ რისკ ჯგუფში არის, რომ განუვითარდეს მომავალში ნახშირწყლოვანი ცვლის დარღვევა და შაქრიანი დიაბეტი. მადლობა, დიდი მადლობა. ერთი რაც მივხვდი, მათემატიკა უმაღლესი არ არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენი მუშტის ხელა ვაშლი მივირთვათ დიდებმა, პატარას კი მივცეთ ზუსტად მისი მუშტის ხელა ნებისმიერი რამ, რითიც ის აუცილებლად დანაყდება და მიიღებს კალორიების მაქსიმუმ. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კვლავ ბავშვებზე ვისაუბრებთ. გარდა იმისა, რომ კვების რაციონი უნდა აკონტროლო, მათ ძალიან დიდ სტრესებთან უწევთ გამკლავება. ვნახოთ, როგორ არის შესაძლებელი ამ ყველაფრის კეთება. თუმცა დიდი მადლობა ამ კარგი შენ ჩართვისთვის და კვლევისთვის. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგვეულოთ. მადლობა. მოგესალმებით, იმედის დღის ეთერშია რუბრიკა წესები მშობლებისთვის. მე თიკაწერეთელი ვარ და დღეს ჩვენ საუბრობთ ბავშვობის სტრესზე. ჩვენ ზოგადად ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ვცხოვრობთ სტრესულ გარემოში და ეს გარემო ბუნებრივია როგორც უფროსებისთვის, ასევე ბავშვებისთვისაც არის სტრესული. თითქოს უცნაურად ჟღერს სტრესი და ბავშვი, მაგრამ სტრესი ადამიანისთვის თანმდევია დაბადების პირველივე წუთიდან, იმიტომ რომ დაბადებაც არის სტრესი. ბუნებრივია ბავშვები თანამედროვე სამყაროში ყველგან იღებენ სტრესს, სკოლაში, ბაღში, ოჯახში, სათამაშო მოედანზე. შეიძლება სტრესი მიიღოს ბავშვმა ტელევიზორიდანაც უარყოფითი ინფორმაციის მიღების საფუძველზე. მოკლედ ეს სტრესი არსებობს სხვადასხვაგვარი, არსებობს დადებითიც, უარყოფითიც, დადებითად შეიძლება განიხილებოდეს ისეთი სტრესი, რომელიც შემდეგ ჩვენ გვზრდის, მაგალითად, თუ ბავშვი კონცერტზე გამოდის, გაკვეთილს ყვება, შეჯიბრებაზე გადის, ეს შეიძლება დადებითი სტრესი იყოს. იმიტომ რომ მას განვითარებაში ეხმარება. თუმცა არსებობს ისეთი სტრესი, რომელიც უარყოფითად აისახება ბავშვზე, როგორც ბავშვობაში, ასევე უკვე ზრდასრულობაშიც, განსაკუთრებით უარყოფითია მუდმივი სტრესი, როდესაც ბავშვი არის მუდმივი სტრესის ქვეშ. ასევე შეიძლება სტრესი თურმე მიმდინარეობდეს ფარულადაც და მშობელმა საერთოდ ვერ შენიშნოს, რომ ეს არის სტრესი და ბავშვი იქცეოდეს უჩვეულოდ. ფარული სტრესის ფონზე შეიძლება ეს უჩვეულო ქცევა განვითარდეს, აგრესიულიც იყოს და როგორც ამბობენ თანამედროვე ფსიქოლოგები, ცუდი ქცევა 99%-ო, არ ვიცი რამდენად არის ბოლომდე მართალი ეს ყველაფერი, მაგრამ განპირობებულია სტრესული ქცევით. და როდესაც სტრესული ქცევით არის განპირობებული და მშობელმა არ იცის მიზეზი, ამ დროს შესაძლებელია მშობელი არაადეკვატურად მოექცეს ბავშვს და კიდევ უფრო მეტად გაამძაფროს მისი სტრესი. მოდით ახლა ვნახოთ, რა ნიშნებით ხასიათდება სტრესი, რომელიც თურმე შეიძლება იყოს ფარულიც. ასეთია, თუ ბავშვს დაეწყო შიშები, გახდა აგრესიული, შეეცვალა ხასიათი, ადვილად იღლება, კონტაქტის შიში აქვს და ცდილობს იყოს ჩაკეტილი, ან
მეგობრებთან აღარ მეგობრობს, ძილის პრობლემები აქვს, ღამის კოშმარები დაიწყო, ჭირვეულობა უმიზეზო ტირილი დაიწყო, ღამით შარდვის შეუკავებლობაც შეიძლება სტრესთან იყოს დაკავშირებული. ასევე თუ ის სუსტად არის, მოთენთილია, სომატური ჩივილებიც, ანუ მხოლოდ ემოციური არა, ფიზიოლოგიური ტკივილებიც შეიძლება გამოიხატებოდეს. სტრესი ეს არის მუცლის ტკივილი, თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, გულისრევა და ასე გულისრევის შეგრძნება და ასე შემდეგ. ასევე სწავლაში გაუარესება და შეიძლება გაკვეთილებსაც აცდენდეს კიდეც. ბუნებრივია თუ არსებობს რამე, ამას მიზეზიც უნდა კონდეს და სტრესის მიზეზი შეიძლება იყოს ჩვეული ცხოვრების რეჟიმის დარღვევა. ანუ თუ მაგალითად დედა ყოველ საღამოს უკითხავდა ბავშვს ზღაპარს და ერთ საღამოსაც არ წაუკითხა, ეს შეიძლება ბავშვისთვის იყოს სტრესი. ასევე შეიძლება ვინმე ძალიან ახლობელ ადამიანთან განშორება, მაგალითად ძიძასთან განშორება, მამასთან განშორება შესაძლებელია სტრესი იყოს. დაძაბულობა ან კონფლიქტი ოჯახში თუ არის, ეს შეიძლება გახდეს მიზეზი სტრესის. ასევე გარემოდან და მედიიდან მიღებული ინფორმაცია, წეგან როგორც ვახსენე, შეიძლება მიიღოს ბავშვმა ინფორმაცია სტიქიების, ომების, უბედურებების შესახებ, რომელმაც შეიძლება ძალიან დასტრესოს და ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესო რაც აღმოჩნდა და გასაკვირი ეს არის თურმე საკვებით მიღებული სტრესი, ამაზე ჩვენი სტუმარი დაწვრილებით იტყვის. ახლა მე კიდე მინდა გითხრათ, რომ არსებობს განსაკუთრებული რისკის ქვეშ მყოფი ბავშვები, ანუ ისეთი სიტუაციები, რომლებიც ბავშვებს განსაკუთრებულად აყენებენ სტრესის ქვეშ. რადიკალური ცვლილებები ყოველდღიურ ცხოვრებაში თუ მოხდა, მაგალითად მშობლების განქორწინება, ბუნებრივია ბავშვებისთვის სტრესია, სკოლის შეცვლაც შეიძლება აღმოჩნდეს სტრესი. ასევე ავადმყოფობა შეიძლება ბავშვი ავადმყოფობდეს, ან მისთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი ავადმყოფობდეს, მიტოვება თუ ვინმე ძალიან ახლობელმა მიატოვა, ან ძალადობა თუ ბავშვი არის ძალადობის მსხვერპლი, ის ბუნებრივია იმყოფება მუდმივი სტრესის ქვეშ და საერთოდ მუდმივი სტრესი არის ძალიან რთულად გადასატანი ბავშვებისთვის. მე ასევე მოვიძიე წიგნები. სამწუხაროდ ეს წიგნები არ არის ქართულად ნათარგმნი, ინგლისურენოვანია ძირითადად, მაგრამ ეს არის ისეთი წიგნები, რომლებიც დაეხმარება ბავშვს სტრესის გადალახვაში. ერთგვარი პატარა მაგალითებია და ამ წიგნების გმირებთან ერთად ბავშვები მიხვდებიან, როგორ შეიძლება ამა თუ იმ სტრესიდან გამოსავალი ნახონ. ერთ-ერთი არის ცრემლების წვნიანი, აქ ერთი ბებო იმყოფება მუდმივი სტრესის ქვეშ და მე აქ ჩანს, როგორ გამოდის ის ამ სტრესიდან. ასევე არის ალექსანდრე და საშინელი ძალიან ცუდი აუტანელი დღე, ეს ფილმის სახითაც არის და ფილმად შეგვიძლია ვნახოთ და დინოზავრის განქორწინება. ეს განსაკუთრებით გამოადგებათ იმ ბავშვებს, რომელთა მშობლებიც არიან გაყრილები. მოკლედ, ჩვენ სტრესის ქვეშ ვართ მუდმივად. აი ახლაც ჩვენ შეიძლება ვიყოთ, შეიძლება რა ვართ სტრესის ქვეშ, პირდაპირ ეს ბუნებრივია სტრესია. თავად სტრესია კი. და ჩვენ ვერ ვგზნობთ ხოლმე, ხო? ვერ ვგზნობთ ხოლმე და ძალიან საინტერესოა ეს რამდენად გვაზიანებს ან არ გვაზიანებს. და დღეში ვართ. ჩვენი ნერვები. უკვე ამას მექანიკურად ვაკეთებთ ჩვენ და აღარ იყოს სტრესი, მაგრამ ალბათ მაინც სტრესულია, იმიტომ რომ დიდი პასუხისგებლობაა, მილიონობით ადამიანი გიყურებს და შენ მათთვის უნდა იყო დამაჯერებელი, ინფორმატიული და ასე შემდეგ. და მე აი ეს მომენტია, რომ ეთერის მერე ამოსუნთქული ვარ ხოლმე და ყველაფერი დამთავრებული. მალე ამოისუნთქავთ თქვენ. მოდით ახლა მოვიწვიოთ ჩვენი სტუმარი, ნეიროფსიქოლოგი, კაიკონას თანადამფუძნებელი ნინო მარგველაშვილია ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და ნინო არაჩვეულებრივი გოგონა. ძალიან გვიყვარს ჩვენ ნინოს სტუმრობა. ნამდვილად. იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცას გამორჩეულს ამბობს ხოლმე. გამარჯობა. ნინო, შენ ძალიან ხშირად ამბობ ისეთ რამეს, რომ უცებ ცივი წყალი გადაგვესხმება. და ის რაც ერთი შეხედვით ესეთი კლასიკურია, რასაც ყველა ქადაგებს ხოლმე, შენს შემთხვევაში მოდიხარ და უცებ რაღაცას ახალს და რადიკალურს გვეუბნები. აიმე. ნინო, აი მოდი იმით დავიწყოთ. ჩვენ ახლა სტრესის ქვეშ ვიმყოფებით ყველანი, პირდაპირ ეთერის სტრესი გვაქვს. არის ეს საზიანო ჩვენ ჯანმრთელობისთვის? რო გითხრას კიო სად მიდიხარ? ვერსად. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა რომ განვასხვავოთ სტრესი და ჭარბი სტრესი. სტრესი არის ყველგამყოფი. სტრესი არის განუყოფელი ნაწილი ჩვენი ცხოვრების, ხო? ანუ ის რომ გარეთ ცხელა მაგალითად, ესეც სტრესი არის ორგანიზმისთვის. სტრესი არის ნებისმიერი რამ, რაც იწვევს ჩვენს ორგანიზმში ჭარბი ენერგიის ხარჯვას, იმისთვის რომ ის სისტემები, რაც გვაქვს, ხო, სასუნთქი, სისხლის რაღაცა, იმის რომ ის შეინარჩუნოს მათი ფუნქციონირების ოპტიმალური დონე.
მაგრამ როგორც კი სტრესი ხდება ჭარბი, ანუ ან ხანგრძლივად მიმდინარეობს, ხო, აი ქრონიკულია, ან ძალიან მწვავე არის ინტენსივობით, ხო? ჩვენი ორგანიზმი გადადის გადარჩენის რეჟიმში. ანუ თავის ტვინი უცბად თავს განგარს, რო აქ არის საფრთხე და ეხლა საჭირო არის, რომ მე ეს ადამიანი დავიცვა. როგორც ადრე ევოლუციურად, ხო? ანუ და ვიბრძოლამე ხელში და მოვკლა. ანუ და გავიქცე. ხო? როდესაც გადავდივართ ამ რეჟიმში, თავის ტვინი აგზავნის რთავს ისეთ სისტემებს, რომელიც მნიშვნელოვანი არის და აუცილებელი ამ გადარჩენისთვის. ეს არის დიდი კუნთები, ხო? ანუ უფრო ვიძაბებით და ნახევრად შეკუმშული არის ჩვენი კუნთები და როცა დაძაბული ხარ, ხო, ძალიან დიდი ენერგია იხარჯება იმის რომ კუნთია ესე გააკეთო, შენი ორგანიზმი ძალიან დიდი ენერგიას ხარჯავს ფარულად, ფიზიოლოგიურად. კუნთები გვეძაბება, სუნთქვა გვიხშირდება, გული გვიჩქარდება, წნევა იწევს. და ამიტომ და თიშავს იმ სისტემებს, რომლებსაც ძალიან დიდი ენერგია ჭირდებათ, მაგალითად იმუნიტეტი, მაგალითად საჭმელებელი სისტემა, უჯრედული შეკეთება, ემპათია და თანაგრძნობა სხვის მიმართ. ხო, ანუ როცა ვართ ჭარბი სტრესის ქვეშ, ჩვენთვის შეუძლებელია, ესე რა ვთქვათ, შეუძლებელია ვიღაცას უთანაგრძნო. შეუძლებელია. ხო, იმიტომ რომ შენი ორგანიზმი ცდილობს, რომ ეხა შენ დაგიცვას ყოველდღიურად, როგორ მიგაყვანინოს. და ვართ, ანუ ეს ამას ნიშნავს ჭარბი სტრესი და რაც მინეცი რომ შევხედოთ რომ ის რომ მე ცუდად ვიქცევი, ხო? ის რომ მაგალითად საშინლად ვიკვებები, ეხა ჭამაზე რო იყო, ხო? რომ მიდიხარ და ერთი ტორტის ნაჭერი შეჭამი და კიდე გინდა, ხო? ეს კი არ არის შედეგი ჭარბი სტრესის. ეს უკვე ნიშანი არის, რომ შენ ხარ ჭარბი სტრესის ქვეშ. ანუ ბალანსი, ანუ ჭარბი კვება შესაძლებელი იყოს გამოწვეული ჭარბი სტრესისგან, რომ ენერგია მაქვს დახარჯული და ახლა მინდა რომ აკრიფო, ხო? კი, სწორედ კაი. ანუ ის რომ შენ აკეთებ, თქვათ გეწყება რაღაცა ბრძოლები, ხო, ისეთი რაღაცის გაკეთება გინდა, რაც იცი რომ არ უნდა გააკეთო და აი არ გავაკეთებ. ესეთი ბრძოლა რამდენია ყოველდღიურად. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ გადარჩენის რეჟიმში. სწავლების რეჟიმში კი არ მუშაობს თავის ტვინი, ვართ რეაქტიულები. უნდა გადავრჩეთ, ანუ რაღაცა ხდება, რამაც დაგვირღვია ბალანსი, ენერგიის და დაძაბულობის თანაფარდობა, ენერგია გვაქვს გამოცვლი და ჩვენი ორგანიზმი სულს რომ რამენაერად ენერგია იპოვოს იმის რომ შენ დაგეხმაროს რომ გადარჩე. ამ დროს რა უნდა ქნა 6 თვით უნდა წახვიდე სადმე სიჩუმეში სიწყნარში განმარტავდე თუ რა. ნახე, ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის მეორე ადამიანის დახმარება. იმიტომ რომ როცა შენ ხარ ჭარბი სტრესის ქვეშ, ძალიან გვიჭირს ჩავიხადეთ ჩვენ საკუთარ თავში. ძალიან გვიჭირს ყურადღება მივაქცეთ იმ პატარა სიგნალებს, როდესაც ჩვენი სხეული გეუბნება. ანუ ამას ხო მუდმივად გაძლევს სიგნალს შენი სხეული, რომ გადარჩენა გჭირდება, ხო? ხო, მაგრამ იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი ენერგია ჭირდება, აქ არის შუბლის წილში. და მექანიკურადაც აკეთებ უკვე ხო, ამას. მექანიკურად აკეთებ. ვერ ხვდები რომ იცი რა, ბევრი რომ ჭამე და მუცელი გაგებერა მაგალითად, ხო, ან სადღაც მიდიხარ და უცბად ესეთ საშიში ადგილას ვთქვათ, მოზარდები რო ავიღოთ, ხო, და იქ გული რო აუჩქარდებ, რომ ხორჯები რო თავი შევიკავ, ხო, ამას ვეღარ უსმენ შენ, ამას არ უსმენ. ან სხვანაირი ინტერპრეტაციას უკეთებ. შეიძლება საფრთხე სულ არ იყოს, მაგრამ იმიტომ რომ ჭარბი სტრესის ქვეშ იყო ძალიან დიდი ხანი, ამას უკვე საფრთხეთ აღიქვა, ხო? ნეგატიურობისკენ ხარ მიდრეკილი. ამიტომ თავარი არის, რომ ნელ-ნელა მეორე ადამიანის დახმარებით. ბავშვს როგორ უნდა დავეხმაროთ ახლა ჩვენ ზრდასრულებზე და პატარა ბავშვს ჩვენ ვეხმარებით ისევ? კი, აუცილებლად მშობლები. მშობლები, მასწავლებლები, შეიძლება არ იყოს არავინ ის ბავშვი შენი, მაგრამ რო ხედავ, რომ ჭარბი სტრესის ქვეშ არის, ანუ დაძაბულია, ხმის ტონი იცვლება, ხო, ის თქვა ღამე თუ გადაუცდება, თქვა ჩემშვილებს ძილი, თქვა დაიწყებს კი რაღაც. მე მგონი ჩემშვილებს ძილი არ უცდება. თქვენ ახლა ისე ახსენით და ჩამოაყალიბეთ ყველა ეს პრობლემა, რომ მგონია რომ თქვენ უკვე აი ყველაფრის მართვა შეგიძლია. ნახე, მართვა ძალიან მნიშვნელოვანია ვისწავლოთ მართვა თუ რეგულაცია. მე არ ვამბობ მართვაზე. მართვა არის რომ რაღაცა არის და რაღაც უნდა შეაკავო. ნუ რეგულაცია. ხო, რეგულაცია ნიშნავს რომ შენ ცდილობ, აი იცი რომ ბავშვს ძიმე დღე ქონდა, ხო? რასაც ვაკეთებ, ძიმე დღე ქონდა, მე გინდა რომ 100 ამოვნა, ხო? ანუ რა ხდება, ძიმე დღე ქონდა, ძალიან ბევრი ენერგია დახარჯე და მე რას ვაკეთებ იმისთვის რომ ენერგია აღვიდგინე ჯანსაღი გზით. კაი, საკვებით არა. აი რითი შეიძლება აღვადგინოთ, ხო? საკვებით შეგვიძლია. საკვებით მაინტერესებს ვიდრე მაგაზე ვისაუბრებთ. შეიძლება იყოს სტრესული, მაგალითად, გაზიანი სასმელი, ტკბილი გაზიანი სასმელი ბავშვისთვის და ამან შეიძლება მისი ახსნებადობა გამოიწვიოს. ანუ კიდე როგორი საკვები შეიძლება
იყოს ესეთი სტრესის გამომწვევი? ხო, აი მაგალითი რო თქვა მშობელმა წაიყვანა ბავშვი დაბადების დღეზე, ან სადმე კარგ ადგილას თავის მეგობრებთან ერთად, ძალიან ბედნიერად და რაღაც 2 საათში, ან იქვე უკვე 1 საათში ბავშვი რაღაცა მართავს ისტერიკებს, ყველაფერზე წუწუნებს, ხო, რაღაცა ავიწავით და მშობელს უკვირს, ხო, რომ რატო ხო ხარ აქ შესაყვარებ ადგილას მოგიყვანე კარგი საჭმელი დაგახვედრე მეგობრები რაღა გინდა. ხო, რეალურად არის ის, რომ თქვა საკვები რო ავიღოთ, იმიტომ რომ ბავშვმა ჭამა ფრი. ან გადამუშავებული საკვები, ხო, რომელსაც დიდხანს ღიჭვა არ ჭირდება, ხო? რა ხდება? ჩვენ სისხლში უცბად იწევს გლუკოზის დონე, ხო? ან სოდიუმი, გაცხოვთავით. ანუ ისეთი საკვები, რომელშიც არის ბევრი შაქარი, ბევრი მარილი და ბევრი ცხიმი, ჩვენ სისტემებს ისევ გადაყავს სხვა რეჟიმზე ახარჯინებს ენერგიას. ანუ როგორც კი ჩემს სისხლში მოიმატებს გლუკოზა, თავის ტვინის ერთი უბანი თავს განგარს, რომ ზედმეტი გლუკოზა აქვს ამ ადამიანს და ისე რომ მე ვერც ვაცნობიერებ, ჩემი ორგანიზმი ხარჯავს დამატებით ენერგიას, რომ სისხლიდან ეს ზედმეტი შაქარი გამოიტანოს. ამიტომ მე 2 საათში ძალა მაქვს გამოცვლილი და მე მიკვირს რატომ აქ, იმიტომ რომ შენი ორგანიზმი ფარულად, ფიზიოლოგიურად მუშაობდა იმისთვის, რომ ეს ზედმეტი შაქარი გამოეტანა, ხო? იგივე არის თქვათ აი ეს განათება, ხო, დიდხანს რო იყო ისეთ ოთახში, სადაც არის ლედნათურები, ხო, ვიღაცისთვის შეიძლება სტრესორი იყოს, ვიღაცისთვის პირიქით არ იყოს. ანუ ყველა განსხვავდებით, ხო, ჯანსაღი საკვები შეიძლება, მაგალითად, ნიორი ძალიან კარგია, მაგრამ ჩემი სხეული ვერ იღებს. ამიტომ არის რომ ყველაფერი ძალიან ინდივიდუალური და მშობლები ვაკვირდებით ჩვენი შვილის სტრესორი რა არის, ჩვენ შვილს რა ახარჯინებს ენერგია. მაგრამ ჩვენ ხო ვერ ვადევნებთ თვალყურს ჩვენ შვილს მუდმივად, იმიტომ რომ ის გადის ეზოშია სკოლაში, აბა ჩვენ არ ვიცით იქ რა შვება და არის რაღაცა სიმპტომი, რაზეც აუცილებლად მშობელი უნდა მიხვდეს, რომ ჩემი შვილი ახლა სტრესის ქვეშ არის. ყველგან ეს ინფორმაცია, რომელიც მუდმივად მოდის, უწევთ ამასთან გამკლავება, ანალიზი, ძალიან მეცოდებიან ბავშვები თანამედროვე ახლა რეალობაში. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ გავარკვიოთ, ანუ ეს სტრეს დეტექტივები უნდა გავხდეთ, რომ რა არის ჩემი შვილის სტრესორები. ხო, რომ მოდის სახლში და ხედავ, რომ უხასიათოდ არის, ხო, ან რაღაც ყველაფერზე წუწუნებს, ან ადვილად ვერ იძინებს, ან უნდება სულ კამფეტი და შოკოლადი, ხო? ეს ყველაფერი არის სიგნალი იმის, ან უხეშად გელაპარაკება, ხო? ეს უმეტესად არის სიგნალი იმის, რომ შენ შვილს ენერგია აქვს გამოცვლილი და დაძაბულობა აქვს მომატებული და ეხლა დროა რომ ეს ბალანსი აღგვარდავეხმარო. აი როგორ, აი ზუსტად ამას ვარკვევთ რა, რომ მაგალითად ჩემი შვილი, თქვენი შვილი მოვიდა ცუდ ხასიათზე 13 და ეუბნები რომ იმეცადინე, ხო? ბავშვს ენერგია გამოც. ან ცუდ, ხო, ისეთი არის დაძაბული არის ცუდ ხასიათზე. მან თუ დაიწყო საშინაო დავალების გაკეთება, ხო? ეს ნიშნავს რომ მისი ორგანიზმი კიდევ უფრო მეტ ენერგიას ხარჯავს, იმიტომ რომ ხეროზე ჭარბის სტრესის ქვეშ. ეს ნაწილი, ეს ძალიან პრიმიტიულად რო ვთქვათ. ის ნაწილი, რომელიც პასუხისმგებელი არის დაგეგმვაზე, სწორი გადაწყვეტილებების მიღებაზე, სხვას რო უთანაგრძნო ყურადღებაზე, არის გათიშული. ესე რო ვთქვათ. მიხდი, ანუ შენ კიდე ეუბნები, რომ ხო ხარ დაღლილი ახლა ენერგია გამოცხება, წადი ახლა და უნდა იმეცადნოთ. ბავშვს ენერგიას კიდევაც, ანუ ორგანიზმი ვერ დაასწრენო, უნდა რაღაც 1 საათი ამოასწრო. ზუსტად, ოღონდ ნახეთ, ისევ აკვირდები შე, რომ ეს რაღაცა, რასაც ბავშვი გეუბნება, რომ მოდი ამას გავაკეთებ. სთავაზობ, რომ ის რა ქვია, ხო არ გინდა რომ შენ ლოგინში ჩაწვე რაღაც გაგახვეო, ან რაღაც მასაჟი გაგიკეთო ცოტა ხანი. შენ თქვათ არ ვიცი, შენ საყვარელ მუსიკას მოусმინე. ამ დროს აკვირდები კიდე. თუ ხედავ, რომ მუსიკას რო უსმენს, რაღაცა მოდუნდა, კარგ ხასიათზე გახდა. ნელ-ნელა ანუ ეს რეალურად აღადგენს მის ენერგიას. იყოს და მე დაიწყებს მეცადეს, მაგრამ თუ ხედავ რომ თქვათ მუსიკას უსმენს და თქვათ ძალიან ბევრს ეკავს კიდე, ან ესეც ინდივიდუალურია, შეიძლება ვიღაცას ზუსტად ცეკვას მოაქვს ენერგია, მაგრამ ზუსტად მაგას აკვირდება, თუ ხედავ რომ პირიქით უფრო რაღაცნაირი გახდა აჟიტირებული, ეს ნიშნავს რომ ეს მას არ ეხმარება ენერგიის დაძაბულობის აღდგენაში, ამიტომ მოდის სხვა რამე ვიფიქროთ. მაინც ხარჯავს ახლა ენერგიას, რომელიც მას იდეაში აღარ აქვს და ჭირდება რომ ხო, და შეიძლება ცოტა სხვა რამე შევთვალოს, რომ იცი რა, მე მგონი ეს არ გეხმარება და მოდი აბა ის ხორჯობია რომ ვაფშე დაწვე ლოგინზე და იძინებენ აბავენ დილა. ესე იგი, პირთვა იყოს მათთვის ტელეფონთან ჯდომაც და ეს შეიძლება გამუდმებით გაგრძელდეს და მე რომ უთხარო გადადე ტელეფონიო კიდე უფრო მეტად დაისტრესეს. ანუ ნახეთ, ჩვენმა შვილებმა
მშობლებმა ზოგადად უნდა იგრძნონ, რომ ჩვენ გვესმის მისი, რომ ის რომ მე ტელეფონში მივდივარ და ტელეფონში ვარ ძალიან დიდხანს გულისხმობ, ხო? ეს არის სიგნალი, რომ მე სადღაც პოულობ თავშეს, ეს არის ჩემთვის თავშეს, მაგრამ ხო, იმდენად დაძაბულო, რომ ეს აი ამას რო ვაკეთებ, აი მოძრაობას განმეორებით და რომ გათიშული ვარ და არაფერზე რო არ ფიქრობ სიტყვაზე, ხო? დასრულებით აკეთებენ ამას, ხო? სკროლვას რასაც ვეძახით. ხო, ესეც ერთგვარი იშვებაა, რომ გარბი ხარ იქ, იმიტომ რომ ხო, აი გაექცევი, ასე ვთქვათ, იმ 1000 პრობლემას, რომელზეც ანუ ტელეფონში რო ვარ, ნახე, ტელეფონზე კი არ ვიმუშაოთ, რომ როგორ გადააგდოს ტელეფონი. ანუ მიზეზია, რატომ უნდება რომ ტელეფონში და რამ გამოაცალა ენერგია და დაძაბულობამ რა მოუმატა, ანუ რა მოვაშორო ამის მიღმა. რთულია, რა ჯისმენას უნდა გძნობდა ძალიან ბევრი სამეცადინო აქვს თან ბავშვებს ყველაფერთან ერთად და მართლა ვეღარ ეტევიან თუ კიდე სკოლის გარდა სხვაგან დადიან, მართლა ძალიან რთულია. არ რეალურია მუდმივად შენ გძნობდე შენი შვილი რისგან არის დასტრესილი. ეს არის ჩემთვის ურთულესი დავალება. ურთულესი დავალება არის იმიტომ, რომ ჩვენს ჭარბ სტრესის ქვეშ ვართ მიხვდი, როცა შენ ხარ გადაღლილი და ძალიან სულდად, შენ რო წარმართო და ყურადღება. მეც გათიშული მაქვს, ამას ემპათია მაგალითად, ხო? და არ მესმის ჩემი შვილის. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ საკუთარ თავებს მივხედოთ ჯერ, ხო? ანუ ჩვენ აღვიდგინოთ ჩვენი ენერგია და დაძაბულობის დონე, დავაბალანსოთ, ჩვენ მივიდეთ მშვიდ მდგომარეობაში და მე უკვე ძალიან მარტივი არ იქნება, მაგრამ მე გრძნობ, აი იჭერ ეგრევე და ბავშვიც გრძნობს, იმიტომ რომ შენი სხეული სხვა რამეს ეუბნება და თავს უსაფრთხოდ. დაკვირვებული მშობელი არის ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი და ამისთვის მშობელს მართლა ჭირდება ენერგია და დრო ყველაფერთან. აი დადებითი და უარყოფითი სტრესი არსებობს. და მინდა ისევ პირველ შეკითხვას დაუბრუნდე, რომ ჩვენ აი ხა სტრესის ქვეშ ვართ. როგორ გავიგოთ ეს ჩვენთვის დადებითად მოქმედებს თუ უარყოფითად? ანუ სტრესი, ხო, ნებისმიერი სტრესი გვაძლევს ენერგიას, რომ შეინარჩუნოს ბალანსი ამ სისტემებმა. მაგრამ ჭარბი სტრესის დროს ეს ბალანსი ენერგიის აღდგენის მექანიზმები ნელ-ნელა კავდება, ანუ აღარ მუშაობს ესე კარგად. თუ თქვათ, აი თქვენ აქ მუშაობთ და ეს სტრესი ხო ახალ რაღაცებს იგებ, ახალ ადამიანებს ესაუბრები, შენ რა სურვილების გაქვს, ხო იმის დაკმაყოფილებას ახორციელებ, ანუ იზრდები. გამოდიხარ აქედან, მიხვდი და იწყებ ახლა შენი საკუთარი თავის მოსმენას, რომ როგორ ვარ ახლა, რა მჭირდება, იმიტომ რომ იცი რომ ძალიან ბევრი ენერგია დახარჯე, გრძნობ ხო, რაღაცან გაოფლილი ხარ, რაღაც ხნეში, ან რაღაც რო გამოხვედი და იქ დუნდებიო, ხო შეიძლება რა ამოვისწრე, ხო? ანუ ახლა ვფიქრობთ რომ ეხლა უნდა იფიქრო რას აკეთებ ამის მერე, ხო? ამის მერე მაგალითად მიდიხარ და აბა ეხლა ახალი თემა მომეცი თუ იწყებ იმ წამსვე ფიქრს. თუ გამოდიხარ და ცდილობ იფიქრო როგორ აღვიდგინო ეს დახარჯული ენერგია, ხო? აი ცოტა ხანი ხო არ დავჭდე ეხლა მაგალითად აი მივწვე ან დაურეკო ჩემს საყვარელ ადამიანს და ხმა მოვისმინო და რაღაცნაირად კომუნიკაცია დავამყარო ესე ოღონდ საყვარელ ადამიანთან, ხო? ხوارჯობია რომ ის რა ქვია ეხლა სამსახურიდან რო გავალ უბრალოდ ცოტა ხანი გავისენ, ან უნდა იფიქრო შენ რა გეხმარება ენერგიის აღდგენაში. ენერგია დავხარჯე, ვიდგენ ენერგიას ჩანსაღիկს. ხარჯავ და ვერ აღიდგენ, აი მე მიდიხარ უკვე კოლოსა და ეცენ. აი უყურეთ მუდმივი სტრესში ადამიანი, მნიშვნელობა არ აქვს რა ასაკშია. თქვენ როგორც თქვით, ამ დროს ითიშება შუბლის წილი, რაც პასუხისგებელია ემპათიაზე, სხვის გაგებაზე, თანაგზობაზე, ასე შემდეგ. ესე იგი ბავშვი მოზარდი სულ ერთია. თუ მუდმივი სტრესის ქვეშ არის, ესე იგი მას მუდმივად გათიშული აქვს ეს წინა შუბლის წილი და ის არასოდეს არ არის ჩართული სოციალურ ცხოვრებას, არასდროს არ ესმის სხვისი, ის ვერასდროს ვერ შეიცოდოს მეგობარს, ანუ ამ რეჟიმში გვიწევს ცხოვრება? ამ რეჟიმში ჭარბი სტრესის ქვეშ და ამ რეჟიმში გვიწევს ცხოვრება ნამდვილად განსაკუთრებით მოზარდებს. თუმცა იმის გამომდინარე, რომ არასოდეს ყოველთვის ესეთი ქვაში გამოთვლილი რაღაცები არ არსებობს. მიხვდი? ანუ ის რომ შენთან შეიძლება სახლში არის უდაძაბული, მაგრამ იქ სკოლაში რომ ის ერთი მასწავლებელი არის, ვიღაცა ვინც ძალიან უყვარს და იმ მასწავლებელთან იღდგენს ენერგიას. ან სანამ სახლში მოვა, ისეთ ქუჩებში გადის, ან ისეთ მაღაზიებს აწევს, რაც მას ამშვიდებს. მიხვდი? ანუ თავშესაფარი ყველამ ვიცით სად გვაქვს, ხო? რაღაცა ნებისმიერი სტრესის დროს. თუმცა შეიძლება რომ აი ზუსტად საფრთხე ის არის, როცა ჭარბი სტრესის ქვეშ ხარ, შენ ვეღარ აფასებს სწორად, რომელი
რომელი არის ჯანსაღი გზა ენერგიის აღდგენის და რომელი არა. ხშირად არც ამუხრუჭებ და პირიქით აჭერ უფრო და უფრო ასე ვთქვათ გაზს რო გამოწურო და შემდეგ უკვე ვთქვათ არა რეალურ გამოწვევებამდეც კი ყოველთვის არის შესაძლებელი ტრაექტორის შესვლა ყოველთვის. ეს მე თვითონ წლი ბავშვი წლის თუ დედა აზრებს მიმართულებას. აუცილებლად მეორე ადამიანი ეხმარება. აი შენ გააკეთე, შენ თვითონ შეგიძლია და ქენი მარტო არ უნდა დავტოვოთ, იმიტომ რომ არ შეუძლია და ვერ აკეთებს, თორე ვისაც უნდა, ყველა ბავშვს უნდა რომ თავის მშობელი გაახაროს და ყველა ბავშვს უნდა რომ კარგად მოიქცეს. უბრალოდ ვერ ვაკეთებთ. ბავშვობაში მიღებულ სტრესზე რო ვილაპარაკოთ, რამდენად მატრაუმირებელი შეიძლება აღმოჩნდეს ეს შემდგომ უკვე დასრულებაში და რა შემთხვევაში არის მატრაუმირებელი ბავშვისთვის? ბავშვებში მიღებული სტრესი ძალიან გააჩნია სტრესს, გააჩნია ბავშვის ბიოლოგიურ მახასიათებლებს. ვიღაცა უფრო უფრო მგრძნობიარი არის, ვიღაცას უფრო თქვათ ძლიერი რაღაცები აქვს. ფსიქიკა აქვს უფრო მყარი, თქვათ, შეიძლება ხო? გააჩნია ინტენსივობა, სტრესის, ხო? აი თუ ბავშვი მუდმივი სტრესის ქვეშ არის, მაგალითად ბავშვობაში, აი რა შედეგებამდე შეიძლება მე თუ მაგალითად ძალადობის მსხვერპლი ჩვენ ძალიან ცუდი სტატისტიკა გვაქვს საქართველოში, რომ ძალიან მკაცრად ექცევიან მშობლები, პედაგოგებიც ბავშვებს. აი ეს მუდმივი სტრესის ქვეშ ყოფნა ყოველდღიურად რა შედეგს გვაძლევს? ფიზიოლოგიურად რო ვიფიქროთ, ანუ ბავშვის ეს მთავარი სტრესზე რეაგირების სისტემა არის მუდმივად ჩართული. მუდმივად ჩართული, იმიტომ რომ რაღაცა საფრთხე არის და შენ იცა სულ მოკეთ ბავშვი არის სულ ბრძოლა გაქცევის ან გაყინვის რეჟიმი. გაყინვის რეჟიმი კიდევ უფრო ქვედა ფაზა, პრიმიტიული ფაზა არის, როცა უკვე ბავშვი აღარც იბრძვის, აღარც გარბის, აი ეს დგას და ხო თავს გიქნევს და შენ გონია რომ აი ეხა ხო მომისმინე მე ხო ეხა ხო შეგიძლია ჩუმად შდომა რეალურად ბავშვი ბოლო ენერგიას იკრებს რომ აი ამ რაღაციდან გადარჩეს. როდესაც ქრონიკულად ხდება ეს ხო თავის ტვინის უბნები გამთლიანება აღარ ხდება ანუ აღარ ესაუბრება სხვადასხვა უბნები ერთმანეთს აღარ გადის ანუ ერთი უბანი შიშის უბანი არის გაძლიერებული და ყველაფერი შესაბამისად ტრელებს ამის გარშემო. იმიტომ არ ვაკეთებ რომ მეშინია, იმიტომ არ ვაკეთებ რომ ვიღაცამ არ დამსაჯოს, ვიღაცამ ცუდი არ იფიქროს ჩემზე, მოლოდინები რო აქვს ჩემი და არა იმიტომ რომ მაგალითად მე თვითონ რომ მე მესიამოვნება, იმიტომ რომ მე გავიზრდები, ხო? და გადადიან ასეთი ნეგატიური მიდრეკილება ხდება რა, ანუ ყველაფერს უკვე შიშის თვალით, საფრთხის თვალით, ხო? ყველაფერი ვიღაცამ გაკრა ხელი, უკვე ტირილს ეწყებ, ან უბრაზდები, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი საფრთხე არის და როცა ყველაფერი საფრთხე, სტრეს ჰორმონები გამოგეყოფა, სულ დაძაბული ადამიანი, ანუ ენერგია აღარ გაქვს და ვეღარ ვითარდები. ხო? და ზღვარი როგორ უნდა დაიცვას მშობელმა? იმიტომ რომ ერთის მხრივ ხო აუცილებელია რომ სტრესსაც შეაჩვიოს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში, როგორც თიკამ თქვა და ძალიან სწორად აღნიშნა, რომ დაბადებიდან იწყება ეს სტრესი. დაბადებაც არის სტრესი, ხო? აი როგორ უნდა დაიცვა ეს ვთქვათ ზღვარი, რომ ბავშვი მოამზადო იმ მომავალი სტრესებისთვისაც, რომელიც ელოდება ცხოვრების გზას, რომელიც არ არის სიავარდით მოქნილი, როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე, და თან ვთქვათ შენ ზემოდან არ დასტრესო და არ ჩაკეტო და ისე არ ჩასვა კოლფში, რომ საერთოდ ვეღარ გაუმკლავდეს ვერაფერს. ჩვენ როგორ რეაგირებთ მათ სტრესულ ქცევებზე, ხო? ჩვილობიდან მოყოლებული ბავშვი ტირის, ხო, იწყებ გარკვას რომ რატო ტირის, ხო? ან მე ცუცუს საჭმევ თუ ისეც ყვებავ, ხელში არ წევ, ხო? ამშვიდებ. არის მეორე მიდგომა, მაგალითად, რომ ბავშვი ტირის და შენ ტოვებ ლოგინში, რომ შენ თვითონ უნდა დაიმშვიდო შენი თავი. ნახე, დატოვე, არა იყვანო, თორე შეეჩვევა, ხო? ძალიან გამჯდარი არის ესეთი ფილოსოფია, ხო? ანუ თვითონ თორე შეეჩვევა და მე სულ ხელში მოგიწევს ბავშვის. არ არის, იმიტომ რომ ბავშვი ტირის, ანუ თვითონ ვერ არეგულირებს. ჯერ ის წრეები, რომლებიც დაიხმარება, რომ თვითონ დააბალანსოს, ნახე. ვერ თერმორეგულაცია. ვერ ხდება, ვერაფერს ვერ აკეთებს. ამიტომ ნახე ტირის, ანუ ითხოვს დახმარებას. ეს არის სიგნალი, ეს არის ნიშანი, ხო, რომ მე მჭირდება დახმარება. ცუდად ვარ, არავინ არ მოდის საშუალოდ. ხო? არავინ არ მოდის, ენერგია იხარჯება, წარმოგიდგენ ის, რომ უბრალოდ ხმა გამოუშვა, რამდენი ენერგია უნდა კუნთებს, რომ ხო, ანუ ასე შემდეგ, ანუ ენერგია ეცრება და რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში დაიძინებს ბავშვი, მაგრამ ენერგია გამოიწვის და ისე გასართობადაც ტირის დავამთავრებ ეს იწოდით. აი ზუსტად ამ პირველ წლებში, ხო, რამდენადაც ჩვენ თანამგრძნობები ვართ და ვეხმარებთ ბავშვს რომ დაარეგულიროს, ხო? რაღაცა ძალიან ინერვიულა, ხო? ეხმარები რომ დამოდუნდეს, ეხმარება რომ ენერგია აღიდგენოს სხვადასხვა გზებით, ბევრნაირად
ნაირი გზა არის, ხო? ბავშვი ნელ-ნელა თვითონ სწავლობს, მერე როგორ დაარეგულირებს საკუთარი ხდება დამოკიდებული დედაზე. აქვს უფრო მეტად, ხო? და სანდოობით ზენდობა სამყაროს. რთულია, შეიძლება 3 წელი სუხელში გეჭიროს ბავშვი. ძალიან რთული არის მშობლისთვის, რა თქმა უნდა, მიხვდი, მაგრამ რეალურად საბოლოო შედეგს უყურებ ჩვენ ხანგრძლივად და უცბად ხვდები, რომ შენ შვილს ბევრად ადვილად შეუძლია დარჩეს ვიღაც უცხო, თქვა შენ მეგობრებთან, ვიდრე სხვა ბავშვები, რომლებიც თავიდანვე ისე ზდიან, რომ აბა მიდი შენ თვითონ. შენ თვითონ გაზრდა რთულია, მაგრამ თუ შვილს ვაჩენთ, უნდა ვიყოს ცირთულების მიზანი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება ყველაფერთან ერთად. ჩვენი სტუმარი იყო ნეიროფსიქოლოგი კაიკონას თანადამფუძნებელი ნინო მარგველაშვილი. რუბრიკა წესები მშობლებისთვის ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით თქვენ განაგრძეთ მეგობრებო. რომელი გავიდა ეს ბლოკი? სამწუხაროდ. იმედის რომ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში გადაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ ბავშვის რაციონზე, როგორ უნდა გავზარდოს ჯანმრთელი ბავშვი. შემდეგ ვისაუბრეთ სტრესზე, რა შეიძლება გამოიწვიოს მუდმივმა სტრესმა ბავშვი და ერთ-ერთი სიმპტომი იყო თავის ტკივილი. საინტერესოა, რამდენად გავრცელებულია რეალურად თავის ტკივილი ბავშვებში. სწორედ ამ თემაზე ჩვენ უკვე სტუმარი ყავს სტუდიაში, თეონა შათირიშვილი, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს ნევროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. სამუშაო გამოცდილება მიღებული აქვს დანიასა და გერმანიაში და უკვე 15-წლიანი კლინიკური გამოცდილება აქვს მას ბავშვთა ნევროლოგიაში. გამარჯობა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ახლა ჩვენ დავისაუბროთ იმ თავის ტკივილზე, რომელიც არ არის სტრესზე დამოკიდებული, ხო? საინტერესოა, რამდენად არის გავრცელებული თავის ტკივილი ბავშვთა ასაკში, იმიტომ რომ ეს მგონია, რომ მხოლოდ დიდებს უნდა აწუხებდეს. დიახ, საკმაოდ გავრცელებულია ეს პრობლემა ბავშვებში და ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს ის ბავშვთა ასაკისთვის, რადგან ის წარმოადგენს მთავარ ჩივილს ზოგადად ამბულატორიულ და გადაურდებელი მომართვის. სიხშირე იმდენად მეტია, რომ დაახლოებით 1 მილიონი პაციენტი, პედიატრიული პაციენტი ყოველწლიურად ამერიკის შეერთებულ შტატებში აკითხავს ექიმს გავსი პრობლემით. სულზე იყო თუ წლებთან ერთად დინამიკა უფრო? არა, წლებთან ერთად არ არის სტატისტიკურად შეცვლილი დინამიკა და რაღაცა პროგრესული ზრდა, შაკიკის ტიპის თუ სხვა ტიპის თავის ტკივილის არ გვაქვს, თუმცა მისი სიხშირე ძალიან მაღალია და განსაკუთრებით მაღალია ბავშვთა ასაკში. ამას ემატება ასევე ყოველწლიურად შეერთებულ შტატების მონაცემის მიხედვით 150,000 გაცდენილი სასწავლო დღე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. სიხშირე იმდენად მეტი არის, რომ დაახლოებით 10 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში განმეორებით თავის ტკივილს აღნიშნავს პაციენტების დაახლოებით 27-52% და 18 წლამდე კიდევ უფრო მეტი არის პროცენტი. ზოგადად ფაქტურად სტატისტიკა განვითარება და განვითარებულ ქვეყნებში თითქმის ერთი არის. თუ არ ჩავდოთ იმას, რომ გოგოებში უფრო მეტი არის სიხშირე შაკიკის ტიპის თავის ტკივილი ვიდრე ბიჭებში. და 18 წლამდე იმდენად მეტია, რომ ზოგიერთი კვლევა ამბობს, რომ 82% შეიძლება იყოს სიხშირე განმეორებითი თავის ტკივილის. თუმცა საბედნიეროდ მიუხედავად იმისა, რომ ეს თავის ტკივილი საკმაოდ შემაწუხებელი არის, უმრავლესობა ამ თავის ტკივილების 90-95% არის აბსოლუტურად კეთითვისებიანი და არ უქმნის, დიახ, მართვადი არის. უმრავლეს შემთხვევაში ის არ უქმნის საფრთხეს პაციენტის სიცოცხლეს, ანუ მას არ უდევს აბსოლუტურად თავის ტვინის დაზიანებით პროვოცირებული სიცოცხლის ბევრად დაბალი, მუდმივად რომ თავი ტკივა. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოსაზრებაა თქვენგან, იმიტომ რომ რეალურად არის ავტორები, რომელსაც ჯერათ, რომ შეიძლება იმდენად გაუარესო ცხოვრების ხარისხი, რომ უტოლდებოდეს იმ ცხოვრების ხარისხს, რომელიც ცხოვრობთ და ცხოვრობს დღეს ჩვენი პედიატრიული ონკოლოგიური პაციენტი. ანუ საკმაოდ სერიოზულ გავლენას ახდენს დღის რეჟიმზე და არგვევს ფაქტურად მთელ დღის რეჟიმს, განსაკუთრებით სკოლის ასაკში. და როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ მაგალითად ბავშვს აქვს ეს თავის ტკივილი, მით უმეტეს თქვა თვეების ასაკში, ხო, როცა ვერ გეუბნება ბავშვი და ვერ დიახ, ეს საკმაოდ სერიოზული პრობლემაა და დიდი გამოწვევაა ჩვენთვის ბავშვთა ნევროლოგებისთვის, რომ განსაკუთრებით 6 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში მივხვდეთ, რომ პაციენტს აქვს თავის ტკივილი. თუმცა წლამდე ასაკობრივ ჯგუფში შეიძლება რომ პაციენტს ტკიოდეს თავი და ისეთი უჩვეულო კლინიკური გამოვლინება ჰქონდეს, რომ ის დიაგნოსტიკა არც ისე მარტივი არის. მაგალითად, წლამდე ასაკობრივ ჯგუფში იყოს უხასიათობა, იყოს მივარდნილი პაციენტი, ადინამ პირიქით იყოს ჭირვეული. არტერის ამ დროს ბავშვი. როგორ არის შეიძლება იყოს ჭირვეული, ან პირიქით იყოს მეტად მივარდნილი და ადინამური. ასევე შეიძლება წლამდე ასაკში გამოვლინდეს შაკიკის ექვივალენტს უძახით ჩვენ ამას კისემრუდობის სახით. ნახეთ რა უჩვეულოა აქვს პაციენტს კისემრუდობა ან მარჯვნივ ან მარცხნივ და ეს გრძელდება რამოდენიმე საათი. მუდმივად თავი უჭირავს რომელიმე მხარეს.
ეს არის გარკვეული პერიოდი, ზუსტად ეს არის გამოსხვებული სხვა პრობლემებისგან ის იწყება და გარკვეული დროის შემდეგ უნდა დამთავრდეს. ის შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე წუთი, რამოდენიმე საათი, რამოდენიმე დღე, მაგრამ ის აუცილებლად დამთავრდება და ახასიათებს პერიოდული ხასიათი. და ამ დროს შეიძლება აღებინოს, შეიძლება იყოს ოფლიანი პაციენტი, ფერმკრთალი და ამითი ჩვენ შეიძლება რომ ვივარაუდოთ. თუმცა ამის თუ ვივარაუდებთ, თუ ვივარაუდებთ რომ ეს აქვს თავის ტკივილი. თუ ვივარაუდებთ, იცით რა, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა. ჩვენ თუ ვლაპარაკობთ რომ ეს შეიძლება იყოს სპეციალისტი ივარაუდებს რა თქმა უნდა, მშობელი ამას, თუმცა მშობელს უჩნდება ჩივილი. რის შემდეგაც მიდის ექიმთან. თუ ექიმი დარწმუნებულია იმაში, რომ ეს არის კეთითვისებიანი პაროქსიზმულ ისე მრუდობას უძახით ჩვენ და ეს არ ცვლის მის ყოველდღიურ დღის რეჟიმს, არ პროგრესირებს, სხვა ნიშნები არ ემატება, შესაძლებელია რომ არაფერი არ დაგხვდეს. არანაირი კვლევა თუ ეს ჩვენ თუ ვამბობთ რომ ეს არის შაკიკის ეკვივალენტი და არის კეთითვისებიანი თავის ტკივილი, მას არანაირი კვლევა არ ჭირდება, იმიტომ რომ არანაირი კვლევაც არ უნდა გააკეთოს მშობელმა, ვერსად ვერაფერს ვერ ნახავს. ასევე მნიშვნელოვანია ციკლური ღებინების განვითარება, განსაკუთრებით 3-7 წლის ასაკში, ესეც შაკიკის ეკვივალენტია, იწყება უეცრად ღებინება. ანუ ისე ტკივა თავი რომ მას გულიერება. არა შეიძლება რომ ტკივილის გარეშე დაიწყოს ღებინება. და ეს ყველაფერი ფორმირდეს მერე როგორც კლასიკურ შაკიკად უკვე მოზრდილ ასაკში. მაგალითად იწყება ღებინება. ღებინება არის საკმაოდ ინტენსიური დღის განმავლობაში, შეიძლება რამოდენიმე დღეს გაგრძელდეს და მასიური იყოს. იმდენად ბევრი არის ეს ღებინება, რომ პაციენტი შეიძლება მოხვდეს სტაციონარში და მას გაუწყლოს, რა თქმა უნდა, და მოხვდეს წყლით პაციენტის შევსება, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომ ღებინება შეიძლება იყოს ძალიან ბევრი სხვა დაავადების გამოვლინება. მას არ უდევს არანაირი პრობლემა საფუძვლად. ის არის იზოლირებული და არაფერი არ ხდება ღებინების მერე. მომენტალურად პაციენტები გამოდიან მდგომარეობიდან და უბრუნდებიან პირველყოფილ მდგომარეობაში. თავის ტკივილი. ბოდიში, ამ შაკიკის თემაზე მინდა და მეკითხა, ნუ შაკიკი ვიცით რომ დასრულებში ძალიან ძლიერი ტკივილები მიდის და ბავშვებშიც ბავშვებშიც კატეგორია ბავშვების გარკვეული პროცენტი არის საკმაოდ ინტენსიური ძლიერი თავის ტკივილი, რომელსაც ჭირდება სტაციონირება და სტაციონარში მართვა. თავის ტკივილი დაახლოებით 300 სხვადასხვანაირი ტკივილი არსებობს, ხომ? აქედან ნაწილი არის შაკიკი და ნაწილი ახლა ვერ ჩამოვთვლის ჩვენ ყველას. აი ეს ტკივილები თუ აქვს ჩვენს შვილებს, რაში შეიძლება გადაიზარდოს თუ არა თქვა კლასიკურ შაკიკში არის რაიმე თანხლები დაავადება, რომელიც აუცილებლად მოყვება პერმანენტულ თავის ტკივილს. დიახ, რა თქმა უნდა. ზოგადად თავის ტკივილი ბავშვთა ასაკში ისევე როგორც მოზრდილ ასაკში დაყოფილია ორ ძირითად ჯგუფად. ეს არის პირველადი და მეორადი თავის ტკივილი. მეორადი თავის ტკივილი ნიშნავს, რომ თავის ტკივილი არის სიმპტომი სხვა დაავადების, სხვა ავადმყოფ, ან პირველი გამოვლინება რომელიმე სხვა ავადმყოფობის, მაგრამ ამ დროს არასდროს არ არის იზოლირებულად თავის ტკივილი, ხო? ის აუცილებლად არის თანხლების სხვა სიმპტომი, მაგალითად ყურის ტკივილთან, შეიძლება რომ ოტიტის დროს გტკიოდეს თავი, ტონზილიტის დროს გტკიოდეს თავი, შეიძლება იყოს ცხელება, ღებინება და ნეიროინფექცია არ უნდა გამოეპაროს და ასე შემდეგ და არასდროს არ არის იზოლირებულად. რაც შეეხება პირველად თავის ტკივილს, პირველადი თავის ტკივილი ყოველთვის არის შაკიკი და დაძაბულობის თავის ტკივილი. ეს ბავშვთა ასაკში, თორე ძალიან ბევრი სხვა ტიპის თავის ტკივილებია, მაგრამ ბავშვთა ასაკში ორ ძირითადი პრობლემა სხვაობით ეს არის უნდა დიაგნოზი დაასრულოთ და შემდეგ რა სიხშირით უნდა იყოს შეტევა. იცით რა, შეტევა მინიმუმ 5 სიგნალია იქ რომ აუცილებლად უნდა მიიყვანოს თქვა ბავშვი. იცით რა, მარტო სიხშირე არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს იყოს ესეთი დოგმა იმისთვის, რომ მიიყვანოს. არსებობს გარკვეული საშიშროების ნიშნები, რომლის დროსაც აუცილებლად უნდა მიმართოს მშობელმა ეკის. ეს არის თავის ტკივილი, რომელიც ხშირდება და ძლიერდება. თავის ტკივილს, რომელსაც გააჩნია მხოლოდ ერთთვიანი ანამნეზი, ხო? ეს არის ახლა წარმოქმნილი და არ აქვს პერიოდული ხასიათი. თავის ტკივილი, რომელიც გამოვლინდება 6 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში, თავის ტკივილი, რომელიც აღვიძებს პაციენტს ღამე, თავის ტკივილი, რომელიც ძლიერდება ხველების დროს და ოჯახური ანამნეზი უარყოფითია თავის ტკივილზე. და ჩვენ ვიცით, რომ შაკიკი ეს არის გენეტიკურად დეტერმინირებული და წინასწარ განწყობა ძალიან მაღალ პროცენტს წარმოადგენს. დიდი მადლობა ჩვენ დრო ამოიწურა, მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო თეონა შათივიშვილი, იაშვილის სახელობის ნევროლოგი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის.
ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ესეთი სამედიცინო თემების შემდეგ დღეს სამედიცინო დღე გამოვიდა ხო თავის ტკივილი, სტრესი, გადაღლა ყველაფერი, მაგრამ ამჯერად სასიხარულო ინფორმაციით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ეთერი. ჩატარდა ასეთი მედია კონკურსი სახელწოდებით წყალი და ადამიანის უფლებები, სადაც პირველი ადგილი აიღო იმედის დილამ და გაიმარჯვა ჩვენმა რეპორტაჟმა. სულ რაღაც 9 საათი ალბათ 40 წუთია რაც დასრულდა დაჯილდოება. რა თქმა უნდა გახარებულები ვართ და აუცილებლად უნდა შემოგვიერთდეს სტუდიაში ჩვენი კოლეგა, ამ გამარჯვებული რეპორტაჟის ავტორი თამარ ბუბაშვილი, რომელიც თავად მოგვიყვება ზუსტად ამ კონკურსის შესახებ. რა თქვა ასეთი ამ რეპორტაჟში და ეს არის ჩვენი პირველი ადგილი ნომინაცია საუკეთესო სატელევიზიო რეპორტაჟი. მადლობა. ცოტა სტრესული ახლა შენი შემოსვა ისე გამიხარდა რომ გამეთიშა წინა ჭარბის სტრესი. ეს დღეს იყო დაჯილდოვება, მაგრამ ნუ რამდენიმე თვის წინ გავაგზავნეთ რეპორტაჟი. ეს თემა, კონკურსის თემა იყო წყალი, ჰიგიენა, ანტისანიტარია და მიზანი იყო რომ ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ ამ კუთხით პრობლემები და საკმაოდ ბევრია, მათი პრობლემები რაღაცნაირად ყურადღება გავამახვილოთ ამ საკითხებზე და მოგვარდეს. საბოლოო ჯამში მიზანი ეს იყო გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელი სენი არის ორგანიზატორი ამ პროექტის და ეს პროექტი ხორციელდება ევროკავშირისა და New World-ის მხარდაჭერით. დღეს იყო საბოლოო დაჯილდოება და სხვათა შორის ამ რეპორტაჟის ოპერატორებმა და მემონტაჟემ ჯერ არ იცის რომ პირველი ადგილი გაიგებენ და იმედი მაქვს და ვინ არის იმედი დავასახელოთ? აუცილებლად ოპერატორები არიან გიორგი ტეტუნაშვილი და ღვთის ოზარიძე და მემონტაჟი არის ჰირო უგულავი. გილოცავ და აი ხა გაიგეს და ვლოცავ მათ ამ გამარჯვებას. რამდენი მონაწილე იყო, ანუ ესეთი კონკურენცია იყო დიდი? ზუსტად რომ გითხრათ, არ მაქვს დეტალები, ესეთი დეტალები ამ კონკურსთან დაკავშირებით, უბრალოდ რამდენიმე დღის წინ დამირეკეს და მითხრეს რომ ჩვენი სიუჟეტი გავიდა საუკეთესო სამეულში და თხოვეს რომ იქნებ მობრძანდეს. ელოდი პირველ ადგილს. თამარ ბუბაშვილი მიბრძანდა. არ ელოდა, ალბათ. მაგრამ იქნებ ელოდა კიდევ. არა, გულისიღრმეში ნუ ველოდი მინდოდა ძალიან, იმიტომ რომ ჩემი პირველი ჯილდოა, ასე ვთქვათ. კი, 9 წლიანი მუშაობის განმავლობაში პირველი ჯილდო. სამმაგად მაშინ კარგად აჩვენე კამერას კიდევ ერთხელ ეს ჯილდო, რომელიც შევახსენოთ მაყურებელს, რომ გამოვლინდა და გაიმარჯვა ჩვენმა ჯგუფმა მედია კონკურსში. ეს არის წყალი და ადამიანის უფლებები, ხომ ასეა თამარ და ჩვენი რეპორტაჟი და გახდა გამარჯვებული. და აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ ანუ ეს რეპორტაჟი გადავიღეთ ოქტომბერში თბილისში, ისანში ერთ-ერთ კორპუსში, სადაც ადამიანებს არ აქვთ კანალიზაცია და ეს მთელი ფეკალური მასა, გამდინარე წყლები გროვდება იქ, სადაც წესით უნდა იყოს სარდაფს რომ ვეძახით, აი ის ადგილები. ამ პირობებში ცხოვრობენ ამ პირობებში ცხოვრობენ და ოქტომბერში მიუხედავად იმისა, რომ არ იყო სიცხე, კარგი ამინდი იყო, როგორც კი მივახლოვდით კორპუსს, უკვე იგრძნობოდა კანალიზაციის სუნი და ძალიან წუხს მოსახლეობა, რომ გარდა იმისა, რომ სუნია განსაკუთრებით ზაფხულში სიცხეში, ასევე ძალიან ხშირად ეს იწვევს სხვადასხვა დაავადებებს, ნერვებს, რა ვიცი, ძალიან ბევრ რამეს. კი, რეალურად ძალიან დიდი პრობლემები აქვთ, მაგრამ თავარი არის კიდევ ის, რომ ამ ჩვენი სიუჟეტის შემდეგ, როგორც მე ადგილობრივებმა იქ მოსახლეობამ მითხრა, დაიწყეს ამ პრობლემის მოგვარება. სხვანაირად არც ველოდი მე მინდა. ხო, და ანუ მთავარი ალბათ ეს არის, იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც რეპორტაჟს ვაკეთებთ, ანუ მთავარი მიზანი არის, რომ რაღაცნაირად ეს პრობლემა მოგვარდეს და ამ შემთხვევაშიც ანუ მთავარი ჯილდო ალბათ ჩვენთვის არის ის, რომ აი ამ კანალიზაციის და გაყვანილობის სისტემის გაკეთება დაიწყეს. გამოიღო შედეგი, ანუ ხო, შედეგი ეს არის და ალბათ იმედი გვაქვს, რომ ბოლომდე ნუ ადგილობრივები ამბობენ, რომ ნაწილს ეს თანხა რაც საჭიროა ისინი გადაიხდიან, ნაწილს ეხმარება გამგეობა. კი ბატონო და რაღაცნაირად ეს პრობლემა დაიწყეს ამ პრობლემის გადაჭრა. ჩვენი მთავარი ფუნქცია რა არის, რომ ინფორმაცია მივიტანოთ მაყურებლამდე და პრობლემები მოვაგვაროთ. ხო, შენ ეს შეძელი. მადლობა და გილოცავ. დიდი მადლობა. პირიქით და ვლოცავ იმედის დილას და შუა დღესაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაც გონია რომ ჩვენი ერთი საერთობლივი ერთი ოჯახი ვართ ჩვენ. მადლობა კიდევ ერთხელ. ვემშვიდობებით თამარ ბუბაშვილს, რა თქმა უნდა, გილოცავთ კიდევ ერთხელ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის შენი პირველი და ბოლო ჯილდო ნამდვილად ასეა. კიდევ ერთი საინტერესო გამოფენა შემოვიტოვეთ, ასე ვთქვათ, ბოლოსთვის. ეს არის ბაუჰაუსელი ქალები.
რომელსაც თბილისის ლიტერატურის მუზეუმი უმასპინძლებს. ღონისძიება ხორციელდება ჰაინრიხ ბიოლის ფონდის თბილისის ოფისისა და ერევნის გოეთეს ცენტრის თანამშრომლობით და ეძღვნება ბაუჰაუსის მოძრაობის დაფუძნების 100 წლის იუბილეს. ჩვენი სტუმარი ისაუბრებს უფრო დეტალურად ამ გამოფენის შესახებ. ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონალური ბიუროს დირექტორი ნინო ლეჟავა შემოგვიერთდა. გამარჯობა, მოგესალმებით. რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს რა იქნება, ანუ რა ელოდება და დამთვალიერებელს და რას გაიგებს თქვათ საინტერესოს ამ გამოფენის შესახებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი ინტერესისათვის. მოგეხსენებათ, ხვალ გაიხსნება 5 საათზე ლიტერატურის მუზეუმში ბაუჰაუსის ქალების შესახებ გამოფენა, რომელიც ეძღვნება სწორედ ბაუჰაუსის მოძრაობის 100 წლის იუბილეს. ეს მოძრაობა ძალიან ემანსიპატორული და საინტერესო მოძრაობა 100 წლის წინ სწორედ 1919 წელს დაარსდა გერმანიაში და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ თქვათ ეს გამოცდილება, რომელიც ასე ვთქვათ, არ არის მხოლოდ გერმანული გამოცდილება, იმიტომ რომ ბაუჰაუსის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწეობდნენ მოგვიანებით საკვანძო ფიგურად იქცა და გავლენაც იქონიეს, ასე ვთქვათ, არქიტექტურის დიზაინის სახელოვნებო, ბევრ სახელოვნებო სფეროზე, ის წარმოგვედგინა საქართველოს საზოგადოებისთვისაც, მაგრამ ასევე ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი, რაც განსაკუთრებული აქცენტით ან პერსპექტივით შემოგვეთავაზებინა და როდესაც ასე ვთქვათ, ამ თემას ჩაუღრმავდით, აღმოვაჩინეთ, რომ ბაუჰაუსის მოძრაობა, რომელიც თავდაპირველად 100 წლის წინ უნდა წარმოვიდგინოთ, ქალებისთვის არც ადვილი იყო სწავლა და განათლების მიღება. ბაუჰაუსი მაშინ გახსნილი იყო სწორედ ქალი მოსწავლეების მიღებისათვის. თუმცა მე ნელ-ნელა სწორედ მათ ისეთი კონკურენციაც გაუწიეს მამაკაცებს სულ რამდენიმე წელიწადში, რომ კვლავ შემოიღეს კვოტები იმისათვის, რომ ქალთა რაოდენობა შეემცირებინათ. და ასევე მათ აიძულებდნენ გადასულიყვნენ შედარებით აი ესე ტრადიციული რეწვის სფეროებში, რომელიც ისევ კლასიკურად თქვა ქალების თემად ითქვა, მაგალითად ტექსტილი, ანუ ქსოვა, ქარგვა, კერამიკა, სათამაშოების დამზადება და თქვა აი ეს პროცესი არის თქვა ამ გამოფენაშიც აღწერილი. ექსპოზიცია რა იქნება 100 წლის წინ დავიწყებთ ალბათ, ხო? კი ბატონო. რა იქნება წარმოდგენილი? ეს არის ერთი მხრივ ბიოგრაფიული დოკუმენტაცია, სწორედ ბაუჰაუსში მოღვაწე ქალების ასე ვთქვათ განვითარებისა, ეს არის მათი ნაშრომებიც არის წარმოდგენილი და ასევე ჩვენ წარმოვადგენთ ასე ვთქვათ გერმანული ბაუჰაუსის თანამედროვე ქართული განვითარების ასპექტებსაც. შევარჩიეთ ჩვენი კი ბატონო, შევარჩიეთ ჩვენი ასე ვთქვათ ძველი პროექტიდან, რომელიც ეხებოდა 50 ქალი საქართველოსთან საკმაოდ ცნობილი პროექტი იყო ეს კოლექცია. იქიდან შევარჩიეთ ზუსტად იმავე თაობის ქალების ბიოგრაფიები, რომლებიც სწორედ საუკუნის მე-20 საუკუნის დასაწყისში დაიბადნენ და შემდეგ სწორედ 20-იან 30-იან წლებში გამოვიდნენ ასპარეზზე და ისიც საინტერესოა, იმასაც მივადევნო თვალი, თუ როგორ გადარჩნენ, როგორც ხელოვანები და თქვათ რა ბედი ეწიათ მათ საქართველოში ან საბჭოთა საქართველოში. ძალიან საინტერესო. ეს გამოფენა ხვალ იხსნება მხოლოდ ერთი დღით? არა, რა თქმა უნდა, არა, ჩვენ იმდენი შრომა ჩავდეთ ამ გამოფენაში და ძალიან დასანნი იქნებოდა. ხვალ არის ასე ვთქვათ ოფიციალური გახსნა, სადაც ასე ვთქვათ მოწვეული ყავს ასევე ბაუჰაუსის ექსპერტი დოქტორი ულრიკე მიულერი, რომელიც ასევე ლექციასაც წაიკითხავს. შაბათს იქნება ასევე ვორქშოპი, მთელდღიანი ვორქშოპი, ასე ვთქვათ, სწორედ ბაუჰაუსის მეთოდების შესახებ და ასე ვთქვათ, ვისაც დაინტერესებს შეუძლია 11 საათზე გამოცხადდეს კიდევაც ამ ვორქშოპზე, რომელიც ასე ვთქვათ, უფასოდ ტარდება და საღამოს 7 საათზე ასევე ლიტერატურის მუზეუმში ჩვენ ვაჩვენებთ მხატვრულ ფილმს ბაუჰაუსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალის შესახებ, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან სასიამოვნოა. თვითონ გამოფენა 11 მაისამდე გაგრძელდება. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ დამთვალიერებელი ბევრი გეყოლებათ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა გაქვს შერჩეული. ჩვენს იმედია ბევრი მაყურებელი ყავდა დღეს პირველის ნახევრიდან ამ დრომდე. გემშვიდობებით, მადლობა რომ გიყურეთ. და ვნახოთ ერთად რა გველოდება ხვალ იმედის დღეში ნახვამდის.